საქმიანი დილას ვიწყებთ ტელეპირველზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს წლის პირველ ნახევარში საერთაშორისო მოგზაურობიდან $1.5 მილიარდი შემოსავალი მიიღო და ეს მაჩვენებელია $15,400,000 მეტია, ვიდრე 2018 წლის იგივე პერიოდის მონაცემები. რუსული მედია წერს, რომ რუსეთმა შესაძლოა საქართველოსთან ავიამიმოსვლა განაახლოს და დაუბრუნდეს საკითხს მოქალაქეებისათვის სავიზო რეჟიმის გაუქმების შესახებ. საქართველოს მიმართულებით რეგულარული რეისების შესრულებას კი უზბეკეთის რესპუბლიკის ავიაკომპანია Uzbekistan Airways იწყებს. გააქტიურდა შიდა ფრენებით 10 ივლისიდან ოქტომბრის ბოლომდე Georgian Airways-მა ყოველდღიური რეისები თბილისი-ბათუმი-თბილისის მიმართულებით დანიშნა. პირველ კვარტალში ქართველებმა საზღვარგარეთ მოგზაურობაზე ამასობაში $125 მილიონი დახარჯეს. საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის წმიდა მოგება კი 27%-ით არის შემცირებული. 2018 წლის ფინანსური ანგარიშის თანახმად წმიდა მოგებამ $161,300,000 შეადგინა, შემცირება კი ძირითადად კურსის ცვლილებით გამოწვეული ნეგატიური ეფექტით არის განპირობებული. საქართველოს ყაზახეთში ხილის და ბოსნეულის ექსპორტის გაზრდის შესაძლებლობებს განიხილავს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი ყაზახურ კომპანია Food Contract Corporation-ის წარმომადგენლებს შეხვდა. დედაქალაქის მერია ავტობუსების დაგვიანებით შემოყვანის გამო პასუხისმგებელ კომპანიას დააჯარიმებს. საქმე ეხება მერიის მიერ შესყიდულ მანის 90 ავტობუსს, რომლის ნაწილიც 50 ერთეული კომპანიას მერიისათვის ჯერ არ მიუწოდებია. მიწოდების ვადა კი ივნისში ამოიწურა. თბილისის შემადგენლობაში ხელოვნური ტყის ბუნებრივად გარდაქმნისათვის საჭირო ღონისძიებების განხორციელება $199,400 გრანტი დაფინანსდება. პროექტი ჯერ საპილოტია და ის გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით განხორციელდება. ასევე დედაქალაქში ლისის ტბიდან ჩამოსასვლელი ალტერნატიული გზის მშენებლობა დაანონსდა. თბილისის მერის განცხადებით პროექტით გათვალისწინებულია გზა, რომელიც ჯამში 15 მილიონი უნდა დაჯდეს სავეფხი და მოყმის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიასთან დასაკავშირებლად. ქობულეთის ბულვარის განახლებაზე კი დაახლოებით $9 მილიონი დაიხარჯა, აქედან $2 მილიონ მეტი მსოფლიო ბანკის, დანარჩენი კი სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსებაა. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით, მე გიორგი ისაკაძე ვარ, თქვენ კარგად იცნობთ და წარმოგიდგენთ კიდევ ერთხელ ანა ლაპიაშვილს, ჩვენ წარმოვადგენთ BMG-ს, ეს საქმიანი დილაა, რაც ხადია. პირდაპირ გეტყვით, მთავრობისგან გაცვლებით ვიწყებთ საკმაოდ პოზიტიური სტატისტიკით. აშკარად დეპრესიაში ჩავარდნილი მთავრობა, რომელსაც გაცილებით მეტი მოეთხოვება არსებულ სიტუაციაში, რომ მეტი მოქმედება, ენერგეტიკა, პოზიტივი და რაც თავარია იმედი შეიტანოს არსებულ სიტუაციაში, ძირითადად მოსთქვამს დაცარიელებულ პლაჟებზე, რომლის თავი და თავი გავრილოვის ვიზიტი იყო საქართველოში და ამის სათავეებთან ისინი იყვნენ. შესაბამისად, საიმისოდ და გამომდინარე იქიდან არაერთხელ მithქვამს ამასთან დაკავშირებით, რომ ამნეზია, რომელიც პერიოდულად ჭირს ხოლმე, პერიოდულად ასევე იქნება ჩვენგან შეხსენებული, ხელისუფლებას კი ვთხოვ ერთს და უმთავრეს, რომ იმოქმედონ, მიიღონ კონკრეტული გადაწყვეტილებები და მოთქმა გოდებას თავი დაანებონ. თილდან ამას სტატისტიკით და რიცხვებით შევავსებთ, მონაცემები დღეს ტურიზმის სექტორიდან იწყება 2019 წლის 6 თვის წინასწარი მონაცემებით შემოსავლებმა საერთაშორისო მოგზაურობიდან შეადგინა $1.5 მილიარდი, ეს 95 მილიონით აღემატება წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელს, ზრდა 7%-იანია. ივნისის თვეში შემოსავლებმა $340 მილიონი შეადგინა, ეს 14,600,000-ით მეტია 2018 წლის მაჩვენებელზე, აქ ზრდა 4,5%-იანია. აქვე ხარჯებიც, რომელიც ქართველებმა წლის პირველ კვარტალში საზღვარგარეთ მოგზაურობისას და საქმიანი შეხვედრებისას გავწიეთ. ამ თანხამ $135 მილიონი შეადგინა. ალბათ საინტერესოა რაში რამდენს ხარჯავთ. რეფორმეტმა
მოგვაწოდა მონაცემები და დანახარჯის სტრუქტურა შემდეგნაირია: საკვები და სასმელი 33%, შოპინგი 26%, განთავსების საშუალებები 20% და სხვა დანახარჯებიც ანალოგიურია 20.5%. ასეთია სტატისტიკა, რეალობა და რუსეთის მხრიდან მიღებული ცალმხრივი გადაწყვეტილებები ფრენების შეჩერებასთან დაკავშირებით კი ჩანს და ეს იგრძნობა ყველგან. ჩრდილოელი მეზობელი ამით ერთგვარად ალბათ ერთობა კიდეც მისთვის ჩვეული მწყობრი პოლიტიკური სვლებით ერთობა. საქართველოსა და რუსეთს შორის პირდაპირ ავიამიმოსვლა 8 ივლისიდან შეწყდა, შესაბამისი გადაწყვეტილება ქვეყანამ 22 ივნისს მიიღო. მას შემდეგ პრეზიდენტმა პუტინმა საქართველოსთვის ახალი ეკონომიკური სანქციების დაწესებას მხარი არ დაუჭირა. რუსეთში ვარაუდობენ, რომ ორ ქვეყანას შორის პირდაპირ ავიამიმოსვლა შეიძლება აღდგეს. კერძოდ გუშინ დილიდან რუსული გამოცემა კომერსანტი ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციაზე დაყრდნობით წერდა და წერს კიდეც ალბათ, რომ ამ საკითხზე ფიქრი უკვე დაწყებულია. მე ეს გადაჭარბებულ მოლოდინად მიმაჩნია რუსი ბიზნესმენის ალიშერ უსმანოვის კომერსანტისგან, გაზეთს გულისხმობ, რომელიც საკმაოდ ხმაურიანად დატოვა ჟურნალისტთა დიდმა ნაწილმა დაახლოებით თვენახევრის წინ. კრემლს არ დააყოვნა მედიაში ამ ვერსიების კომენტირება. თვით დიმიტრი პესკოვმა, ოკუპანტი სახელმწიფოს პრეს-სპიკერმა, მას აღმოხდა, რომ რუსეთსა და საქართველოს შორის ავიამიმოსვლა აუცილებლად აღდგება და ისიც იქვე მიაყოლა, რომ ამ ეტაპზე ამ საკითხზე საუბარი საკმაოდ ნაადრევია, რადგან საქართველოში რუსი ტურისტებისთვის თურმე საშიშროება კვლავ არსებობს. ღია ვაჭრობა დიპლომატიის ენაზე ფაქტობრივად გახსნილია და მეტიც რუსულ მედიაში გაჩნდა მოსაზრება იმასთან დაკავშირებითაც, რომ ქვეყანამ შესაძლოა ფიქრი საქართველოს მოქალაქეებისათვის სავიზო რეჟიმის გაუქმებაზეც დაიწყოს. რუსული გამოცემა კომერსანტი ამ ინფორმაციასაც ქვეყნის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელზე დაყრდნობით ავრცელებს. გადადგმული ნაბიჯები უნდა იყოს თანმიმდევრული, თუ კი საქართველოში სიტუაცია დასტაბილურდება, შეწყდება რუსოფობია და ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება გარანტირებული იქნება. შეგვეძლება ვისაუბროთ ავიამიმოსვლის განახლებაზე, ამბობს საგარეო უწყების წარმომადგენელი. ამავე წყაროს ინფორმაციით, ამ ნაბიჯების შესრულების შემდეგ შესაძლოა დაიწყოს საქართველოს მოქალაქეებისათვის რუსეთში სავიზო რეჟიმის გაუქმებაც. გამოცემა აქვე იმასაც წერს, რომ ვიზების გაუქმების საკითხზე ჯერ კიდევ ივნისში დაიწყო საუბარი, მაშინ როდესაც საქართველოში რუსი დეპუტატები მართლმადიდებლურ ასამბლეაზე დასასწრებად ჩამოვიდნენ. ამ საკითხზე შეთანხმება მიღწეული იყო და მხოლოდ მასზე ხელის მოწერა იყო დარჩენილი. სავიზო პირობების გაუქმებაზე ფიქრი რომ მიდიოდა ეს ადრეც თქვა კარასინმა, მაგრამ მე თემაზე მსჯელობა კარგ დრომდე გადავალ და მოკლედ ყველაფერს თავისი ფასი აქვს და ეს უნდა გავიგოთ. კარგად დავიმახსოვროთ და თან გვახსოვდეს სულ და მუდმივად. ანა ოპიაშვილთან ერთად მოკლედ გადავწყვიტეთ, რომ მთელმა გუნდმა ქართული ეკონომიკის ამ რთულ პერიოდში, რომელიც ზუსტად ისევე გადის ტესტის რეჟიმს, ადგილობრივი თუ გარე პოლიტექნოლოგიების და სამეფო კარის თამაშების სპეციალისტების მიერ სრულად მიუძღვნათ თავი ამ შემდეგი ერთი თვის განმავლობაში ყველა ეთერში, რათა მაქსიმალურად მოხდეს მიწოდება ქართულ მეწარმეებზე იმ ინფორმაციისა, თუ რაოდენ საფრთხის და მეტიც ფატალური, ემოციური, ფინანსური და ფიზიკური საფრთხის მატარებელი არის რუსეთის ბაზარზე სასაქონლო ოპერაციების წარმოება. ჩვენი რესურსი სრულად მოხმარდება უმთავრეს, რასაც ქვია ადგილობრივი ბიზნესის მაქსიმალური ინფორმირება, ხელშეწყობის სხვადასხვა საშუალებებთან არსებული ცოდნის გაზიარება და აი ამ შესაძლებლობების გადაცემა. რამდენად მნიშვნელოვანია კომუნიკაცია და უნარები გქონდეს გამართული შინამეურნეობები და სერვისები სოფლის მეურნეობაში თუ ტურიზმში, რათა გაცილებით მდიდარი მიმზიდველი ალტერნატივები გაჩნდეს და მყარად გაიდგას ასთავარია ფესვები ჩვენს ეკონომიკურ და ბიზნეს ურთიერთობებში. ალბათ ყველაზე ადეკვატური საჯარო კომენტარი, რაც ბოლო პერიოდში მოვისმინე რუსეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ეს რესპონდენტი მრავალი წელია თავს იკავებს სატელევიზიო კომენტარისგან, ის მხოლოდ ბეჭდურ და ციფრულ მედიაში პერიოდულად ჩდება. მადლობა ირაკლი მენაღარიშვილს, რომ არ აკლებს თავის სიტყვას მკითხველს და ადამიანებს, ვისთვისაც ქართული დიპლომატიის ამ კალიბრის წარმომადგენლის და პროფესიონალის აზრი მნიშვნელოვანია. ვლადიმერ პუტინის განცხადების ვციტირებ.
გულწრფელობის სანდოობის შეფასება მას შემდეგ დავიწყოთ, რაც დამდგარი ფაქტი გვექნება. შედგება ეს სადამსჯელო სანქცია თუ არა. ის ასე ეხმაურება ინტერპრეს ნიუსთან, გულისხმობ ბატონ ირაკლი მენაღარიშვილის, ყოფილ საგარეო საქმეთა მინისტრს, რუსეთის პრეზიდენტის განცხადებას, რომლის მიხედვითაც ქართველი ხალხის მიმართ პატივისცემის ნიშნად და საქართველოსთან ორმხრივი ურთიერთობების შენარჩუნების მიზნით საქართველოს წინააღმდეგ სანქციების შემოღება არ ღირს. კვლავ ციტირებ მენაღარიშვილს, ჩემ აზრს მხოლოდ მას შემდეგ მოგახსენებთ, რაც რეალობა გამოჩნდება. ჩვენ გვქონდა შემთხვევები, როცა პრეზიდენტმა პუტინმა ოფიციალურად განაცხადა, რომ ის მხარს უჭერს საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის შემოღებას, თუმცა 24 საათი არ იყო გასული, როცა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ თქვა, რომ რეჟიმი არ შეიცვლებოდა. ამიტომ მოდი დავიცადოთ და დავინახოთ შედეგი და არა მხოლოდ განცხადება. ამის შემდეგ ვიმსჯელოთ იმაზე, ვინ რამდენად გულწრფელია და შევეცადოთ ამოხსნათ მიზეზი. თუ კი ასეთი რამ მოხდება. მისი განცხადების გულწრფელობის სანდოობის შეფასება მას შემდეგ დავიწყოთ, რაც დამდგარი ფაქტი გვექნება. ესეთი იყო ირაკლი მენაღარიშვილის განცხადება. ჩვენ გვინახავს ერთიც, მეორეც და 1000, ასე ვთქვათ, სხვა. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მენაღარიშვილი საუბრობს ამ სხვადასხვა ვარიანტებზე, ამიტომ მოდი რეალურად მოვლენებზე ვისაუბროთ და არა ვარაუდებზე. ესე ასრულებს საქართველოს ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი თავის ამონარიც ინტერპრეს ნიუსზე. ხო და გუშინ რუსეთის კომერსანტმა თავის წყაროებზე დაყრდნობით ისიც გაავრცელა, რომ შესაძლოა უკან გაიწვიოს ავიაგადაზიდვების განკარგულებას და მეტიც თქვენ იმდენი და იმდენმა მოგვეფერეთო, ამას ეგრევე მივაყოლებთ უვიზო რეჟიმსაც. ეს ფასი მნიშვნელოვანი არის ზუსტად. რუსეთის იმედად ყოფნას გუშინდელი დღეს რეჟიმში სწრაფ მოქმედებაზე გადასვლა ჯობია, მათ შორის დღევანდელი მდგომარეობის გამოყენება, ანუ იმ ყურადღების გამოყენება, რომელიც საქართველოს მსოფლიოსაგან რუსეთის გადაწყვეტილების გამო მიიღო. საქართველოს ტურისტულ პოტენციალს გავლენიანი გერმანული გამოცემა Pirveli გამოეხმაურა ამჯერად და მიუძღვნა ვრცელი სტატია. სტატიის ავტორი თბილისის ღირსშესანიშნაობებზე, ქართულ ტრადიციებზე, კულტურასა და საზოგადოებაზე წერს და კითხულს ურჩევს, რომ ჩვენს ქვეყანაში, ანუ საქართველოში იმოგზაუროს. იმასაც აღნიშნავს, რომ კავკასიაში მდებარე ეს პატარა ქვეყანა ამ დროისათვის ტრენდულ სამოგზაურო მიმართულებად ითვლება, რადგან საქართველო მრავალფეროვანი და არაჩვეულებრივია, რომელიც უამრავ პოტენციალს ფლობს იმისთვის, რომ ვიზიტორებმა თავი კომფორტულად იგრძნონ. რეპორტიორი გერმანელებს თბილისის აუცილებლად მონახულებისაკენ მოუწოდებს, ის ქართულ სამზარეულოზეც ამახვილებს ყურადღებას. სტატიაში რამდენიმე ქართული კერძიც არის დასახელებული, რომელსაც განსაკუთრებული რეკომენდაციაც ხვდა ჟურნალისტის მხრიდან წილად. ამ დღეებში განსაკუთრებით გვჭირდება Pirveli-ც, Euronews-იც, CNN-იც და Deutsche Welle-ც და რა თქმა უნდა, სწორად გამოყენება, თუმცა ეს ამბავი ნამდვილად არ გაკვირვებს. მოდი მივხედოთ აქაურ ამბებს, რა ხდება რეალურად ქართულ ბიზნესში, არის გარკვეული ცვლილებებიც და გადაადგილებებიც და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტების გახსნას დაანონსდა. გიორგი გეგეჭკორმა საქართველოში რასელჰაიმას საემიროს შეიხის კუთვნილი კომპანიები დატოვა, რასელჰაიმა Investment Authority Georgia ესეთი კომპანია და მასთან დაკავშირებული სხვა კომპანიებში დირექტორის თანამდებობის დატოვებაზე საჯარო რეესტს განაცხადით თავად გეგეჭკორმა მიმართა. ერთ-ერთი უმსხვილესი საინვესტიციო კომპანია რაკიაში გეგეჭკორი 2015 წლის ზაფხულში მივიდა, მანამდე ის ქართული ოცნების პოლიტიკურ პარტიას გულისხმობ, სპიკერი გახდათ. აქვე გეტყვით, რომ რაკიას მფლობელობაშია Sheraton Grand Tbilisi მეტეხი პალაცი, ასევე თბილისი მოლი და იგი ფოთის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონაში 15%-იან წილს ფლობს. მის მფლობელობაში იყო ფოთის პორტიც, რომელიც 2011 წელს APM ტერმინალსმა იყიდა. დღეს კი Radisson Hotel Group-მა უпроსტად ეს გუშინ ხდებოდა, my bad. თბილისში ახალი სასტუმროს პროექტი წარადგინა, ორგანიზაციის და კომპანიის განცხადებით 2021 წლიდან თბილისის სტუმრებს მაღალი კლასის სასტუმრო უმასპინძლებს. ახალი პროექტი ჭანტურიას ქუჩაზე აშენდება და მისი ღირებულება $25 მილიონამდე იქნება. ეს არის ინვესტიციის მოცულობა, მეგობრებო. საუბარია სასტუმრო თორის ყოფილ ტერიტორიაზე და შენობაზე, ჭანტურიას ქუჩაზე, ანუ ეკონომიკის ყოფილი ასევე სამინისტრო შენობის გვერდით. Radisson-ის აღმასრულებელმა ვიცე-პრეზიდენტმა და დირექტორმა ოფიციალურად ელის იუნემზეა საუბარი, ოფიციალურად დაადასტურა სიხარულთან ერთად, რომ საქართველოში კიდევ ერთ ახალ სასტუმროს ვიხილავთ და ეს მათ ანუ Radisson-ის არსებულ შეთავაზებებს გაზრდის და გაამრავალფეროვნებს. ციტირებ,
ასევე გვინდა რომ ჩვენს ოჯახში ახალი პარტნიორი კომპანია ქართული კომპანიაზეა საუბარი ბლოკ ინვესტი მივიღოთ. საუბარია თორნიკე ჯანაშვილზე, რომელთანაც იმედია დღეს მოახერხებს უკვე BMG დაკავშირება. საქართველოში კი რედისონის ბრენდი 3 სასტუმრო ოპერირებს, მათგან 2 თბილისისა და ბათუმის სასტუმროები რედისონ ბლუს ბრენდით არის, წინადლის სასტუმრო არაჩვეულებრივი და უმაღლესი დონის ასევე კი მოგეხსენებათ რედისონ კოლექშენის ბრენდით ოპერირებს. სიახლე არის კიდევ GIG-ში, საქართველოს ინდუსტრიულ ჯგუფს ახალი გენერალური დირექტორი ყავს. ეს პოსტი სხვა შორის ლაშა მიქავამ დაიკავა. იგი 2018-19 წლებში საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის სავარძელს იკავებდა. ლაშა ჰარვარდის ბიზნეს სკოლის უმაღლესი მართვის პროგრამის EMP-ზეა საუბარი. კურსდამთავრებულია 2002 წლებში ვაშინგტონის უნივერსიტეტის სენტ-ლუისზეა საუბარი. ოლნის ბიზნეს სკოლაში იღებდა განათლებას, ასევე გახდათ შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მასკის სახელობის პროგრამის სრული სტიპენდიანტი, ტესლა კაპიტალის პარტნიორი, ასევე უკრტელეკომში გამგეობის საბჭოს თავმჯდომარე, ვეგა ტელეკომ გრუპის გენერალური დირექტორი. მე მინდა აღვნიშნო, რომ GIG-ის გენერალური დირექტორის მოვალეობას აქამდე ზურაბ გელენიძე ასრულებდა, რომელიც ცხადია კომპანიაში რჩება და ფინანსური დირექტორის პოზიციაზე ასრულებს თავის მოვალეობას. წარმატებები GIG-ის, ზურაბ გელენიძეს და ლაშა მიქავას. ცოტამაბების ცხადია და თავისთავად. 2018 წლის ფინანსური ანგარიშის მიხედვით საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის წმიდა მოგება შემცირებულია. აქ ვთქვათ, კარგი ამბები ვერ გვაქვს და ეს შემცირება არის 27%-იანი 2017 წლის მონაცემებს თუ შევადარებთ. ჯამურად ის იყო ამ შემთხვევაში თანხა შეადგენდა 161 მილიონ ლარზე მეც. შემცირება 1 მილიონ 300,000 ლარს შეადგენდა და შემცირება ძირითადად გამოწვეული არის კურსის ცვლილებით და ნეგატიური ეფექტით. წმინდა მოგება კი 2018 წელს 2016-თან შედარებით 2.1-ჯერ გაიზარდა. 2018 წლის საოპერაციო მოგებამ კი 163 მილიონ 300,000 ლარი შეადგინა, რაც 2017 წლის მონაცემებზე 21%-ით ნაკლებია, 2016 წლის მონაცემებზე კი 9%-ით მეტი. 2018 წელს კორპორაციის ჯამური აქტივები 2017 წელთან შედარებით 33 მილიონი ლარით გაიზარდა და შეადგინა 1,693,000 ლარი. 2018 წლის ანგარიშგების მიხედვით წმინდა ფულადი ნაკადების მოცულობამ საოპერაციო საქმიანობიდან ჯამურად 218 მილიონ 300,000 ლარი დააფიქსირა და 2017 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს თუ შევადარებთ, გამოდის რომ 2017-ში იყო 231 მილიონ 900,000 ლარი, ხოლო 2016-ში 159 მილიონ 100,000 ლარი. კორპორაციის ჯამური შემოსავალი 2018 წელს 7%-ით არის შემცირებული და თანხაში მან 623 მილიონ 800,000 ლარი შეადგინა. ეს მაჩვენებელი 2017-ში იყო 671 მილიონ 600,000 ლარი. 2018 წლის ფინანსური ანგარიში შეამოწმა საერთაშორისო აუდიტორული კომპანიების დიდი ოთხეულის წევრმა აუდიტორულმა კომპანიამ KPMG-მ, რომლის დასკვნის მიხედვითაც ამ კორპორაციის ფინანსური ანგარიშგება სრულად არის ფინანსური აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტებთან შესაბამისობაში და ეს შესაბამისობასთან ერთად კლება მაინც მგონი მნიშვნელოვანი ფაქტია. ამოშთა რომ სახელმწიფო კომპანიებსაც აზარალებს კურსთან დაკავშირებული მოლოდინები, ხო არა, ბანკი მარტო არა. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია კი იმ ქვეყნების ტოპ-10-ს ადგენს, რომლებმაც 2018 წელს ყველაზე მეტი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვა შეძლეს. 2019 წლის მსოფლიო საინვესტიციო ანგარიშიდან ირკვევა, რომ FDI-ის მოცულობა გასულ წელთან შედარებით აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებში ნახეთ 4%-ით არის გაზრდილი და 2018 წელს 280 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. იმ ტოპ 10 ქვეყნის უახლეს რეიტინგს უკვე პირდაპირ ეთერში ჩვენი რეპორტერები ნინი ონგურაშვილი და ანუკა ჯოხაძე გაგვაცნობენ. მართალია რეიტინგში საქართველოს არ მოხვედრილა. აქ რა უნდა ვთქვა ამ დროს? ტოპ-10-ში ვერ. ჩვენ გვაპატიეთ, იქნება ესეც დარწმუნებული ვარ და მე ეთერში ვიждები, როცა ამაყი გამოვაცხადებ ამ ამბავს. თუმცა საქმიანი დილის რეპორტერები საქართველოს მაჩვენებლებსაც გაგვაცნობენ, მიუხედავად იმისა, რომ FDI-ის მონაცემები ჯერჯერობით სრულად არ არის. მოგესალმებით დილამშვიდობის ანუკა ნინი. დილამშვიდობისა.
სანამ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის რეიტინგზე გადავალ, მანამდე საქართველოს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები მოვიხილოთ, რომელიც 2019 წლის პირველ კვარტალს ეხება. საქსტატის წინასწარი მონაცემებით საქართველოში განხორციელებული FDI-ის მოცულობამ 2019 წლის პირველ კვარტალში 281 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6.3%-ით ნაკლებია. საქსტატი ამბობს, რომ შემცირების მიზეზებს შორის არის მაგისტრალური გასადენის მშენებლობის პროექტის დასრულება და საქართველოს რეზიდენტის საკუთრებაში რამდენიმე საწარმოს გადასვლაც. ანუკა, გარდა ამისა, საქსტატის ცნობით, ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია კომუნალური, პერსონალური და სოციალური მომსახურების სექტორში ჩაიდო და 139.8 მილიონი ამერიკულ დოლარს მიაღწია, რაც მთლიანი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების 49.7% არის. მეორე ადგილზე არის საფინანსო სექტორი 42.7 მილიონი ამერიკული დოლარით და მესამე ადგილზე უკვე ტრანსპორტის სექტორი მაგადაინაცვლა 22.6 მილიონი ამერიკული დოლარით. ნინი, მაყურებელი რომ არ დავაბნიოთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ეს მონაცემები 2019 წლის პირველ კვარტალს ასახავს, ხოლო რაც შეეხება 2018 წლის წინასწარ მონაცემებს, ჩვენს მაყურებელს ახსოვს, რომ ამავე წელს პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 5 წლიან მინიმუმზე დაფიქსირდა. აღნიშნულ მაჩვენებელზე დაბალი FDI-ის მოცულობა ბოლოს 2013 წელს იყო და მან 1 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. ანუკა, მაყურებელს ისიც აუცილებლად უნდა უთხრათ, რომ როცა საქართველოს 2018 წელს FDI-ის 5 წლიანი მინიმუმით დახურა, ამ დროს ჩინეთის პირდაპირ უცხოური ინვესტიციებმა ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია და წინა წელთან შედარებით 4%-იანი ზრდა აჩვენა. აი, რაც შეეხება რეიტინგს, პირველ ადგილს ამერიკის შეერთებული შტატები იკავებს, გასულ წელს ამერიკის პირდაპირმა უცხოურმა ინვესტიციებმა 252 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა ამ ქვეყანაში. საშუალო ანაზღაურება და მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე მთელ მსოფლიოში ყველაზე მაღალი არის. მსოფლიოს სიმდიდრის 40% სწორედ ამერიკელებს ემოდის. ნინი, ჩინეთის FDI 2018 წელს მართალია ისტორიულ მაქსიმუმზე იყო, მაგრამ რეიტინგში ის მაინც მეორე ადგილს სჯერდება. მას ლიდერობა, როგორც შენაღნიშნე, ამერიკამ არ დაუთმო. გასულ წელს ჩინეთის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობამ 129 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. ბოლო 10 წლეულის მანძილზე ამ ქვეყანამ მსოფლიოს სწორედ FDI-ის დახმარებით შესთავაზა მაღალტექნოლოგიური საწარმოო ტექნოლოგიები. ჩინეთი მსოფლიოში ასევე პირველია ბუნებრივი რესურსების სიმრავლითაც. და ასევე 116 მილიარდი ამერიკული დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობით მესამე ადგილს უკვე ჰონგ-კონგი იკავებს. თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის მქონე ქვეყანაში არის თავისუფალი პორტი, რომელიც სუბიექტებს იმპორტის გადასახადს არ არიცხავს და ჩინეთის სხვა ქალაქებისაგან განსხვავებით ჰონგ-კონგი ბუნებრივი რესურსებით არ გამოირჩევა, ამიტომ მას სხვა ქვეყნებიდან უწევს პროდუქტის შემოტანა. ნინი, მოდი ახლა გადავიდეთ იმ ქვეყნებზე, რომელიც ხუთეულს ასრულებს. ეს არის სინგაპური და ნიდერლანდები. სინგაპურმა, რომელიც რეიტინგში მეოთხე ადგილზეა, 2018 წელს 78 მილიარდი ამერიკული დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვა შეძლო. ეს ქვეყანა ინვესტორებს მოქნილი საგადასახადო სისტემით იზიდავს. ქვეყანაში სულ 5 სახის გადასახადი მოქმედებს. ხუთეულს კი 70 მილიარდი ამერიკული დოლარით ნიდერლანდები ხურავს. ნიდერლანდების ეკონომიკამ მსოფლიოში რეპუტაციის მოპოვება სწორედ იქ არსებული ტრანსნაციონალური კომპანიების დახმარებით შეძლო. ნიდერლანდები ძირითადად ექსპორტზე ორიენტირებული და აქცენტს ადგილობრივ წარმოებაზე აკეთებს. ჩვენ როგორც დასაწყისშიც აღვნიშნეთ, გამოქვეყნებული არის ტოპ 10 ქვეყნის რეიტინგი, საიდანაც ჩვენ მხოლოდ ხუთეული გავაცანით უკვე ჩვენ მაყურებელს საქართველოსთან ერთად. რეიტინგის სრული მონაცემების ნახვა ქვეყნების მიხედვით უკვე BMG-ზე იქნება შესაძლებელი მისი გამოკითხვა. კიდევ ძალიან საინტერესოს ნახავს მუდმივად განახლებად BM.G-ზე, ჩვენს ვებგვერდზე, ჩვენი მკითხველი და მაყურებელი. მადლობა ნინის და მადლობა ანუკას. დავიწყეთ. ბათუმში დღეიდან ბათუმში კარგი ამბავია, სასტუმრო ჰილტონში აღმოსავლეთ პარტნიორობის პირველი საინვესტიციო ფორუმი იხსნება. მას საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე გახსნის, ღონისძიება ევროკომისიის, ასევე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროსა და ევროპული მმართველობისა და ეკონომიკის ცენტრის თანაორგანიზებით იმართება. სომხეთი ბუნებრივი აირის შეწყიდვის საკითხებზე მოლაპარაკებებს ირანთან აწარმოებს. ვიცე-პრემიერის თქმით, სომხეთისთვის იდეალური ვარიანტია იმპორტირებული გაზის სანაცვლოდ ელექტროენერგიის ექსპორტი განახორციელოს. აი, თბილისის მერია კი მალე ელექტროავტობუსების შეძენაზე ტენდერს გამოაცხადებს. ამ ტენდერთან დაკავშირებით თბილისის მერის მოადგილემ ავტობუსების პარკის ჩანაცვლების პროგრამაზე დაანონსა, რომ ის 2021 წელს დასრულდება და დედაქალაქში ჯამში 1000 ახალი ავტობუსი ივლის.
მოვიდოთ დანარჩენს. ავტობუსების შემოყვანის დაგვიანების გამო მერია თეკეტაბას დააჯარიმებს 90 ავტობუსიდან, რომელიც მერიამ კომპანიისაგან უნდა შეისყიდოს. 40 ერთეული მართალია უკვე ქალაქში, მაგრამ დარჩენილი 50 10-მეტრიანი ავტობუსის ჩამოყვანა გასული 2 თვის განმავლობაში უნდა მომხდარიყო. თუმცა როგორც თბილისის მერის მოადგილე მაია პითაძე ამბობს, კომპანიის მხრიდან ავტობუსების მოწოდება შეყოვნებულია, რის გამოც ყოველ გადაცილებულ ვადაზე კომპანიას ჯარიმის გადახდა მოუწევს. ნებისმიერ გადაცილებულ თვეზე კომპანია ბუნებრივია ჯარიმას იხდის, თუმცა აუცილებლად მოწოდებული იქნება ყველა ის ავტობუსი, რომელიც შეკვეთილია. იცით, რომ ავტობუსებთან დაკავშირებით ძალიან დიდი გეგმები გვაქვს. შეიძლება იყოს შეყოვნება კომპანიის მხრიდან როგორც მოწოდების, ასევე რაღაც გარკვეული დამზადების თვალსაზრისით. მოგეხსენებათ, მთელ მსოფლიოში ყოველდღიურად ხდება ავტობუსების შეკვეთა და ხშირად მომწოდებლები ვერ ასწრებენ თავის დროზე, თუმცა გაწმუნებთ, რომ სამწუხაროდ გვიწევს დაჯარიმება მომწოდებელი კომპანიის, მაგრამ საბოლოო ჯამში სატრანსპორტო, ასე ვთქვათ, ერთიანი სქემის გაშვება არ დაგვიანდება. თავარია, რომ პარალელურად მიმდინარეობს როგორც ავტობუსების შეძენა, ასევე სატრანსპორტო მოძრაობის სქემების დაგეგმარება და პირველი ნათელი მაგალითი ჩვენ კოსტავაზე გვაქვს, თუმცა ბილოთვალნათელი იქნება ჭავჭავაზე. ჩვენ ველოდებით ჩვენი მომწოდებლისგან დაზუსტებულ გრაფიკს, ინფორმაცია მას აქვს უკვე, როგორც მოგახსენებთ, ყოველდღიურად მუშაობთ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან სერიოზული გერმანული კონცერნია და ახმულია სრულად ის პასუხისმგებლობა, რაც უკავშირდება ამ ავტობუსების მოწოდებას და გარწმუნებთ, რომ ყველა ძალისხმევა იქნება მიმართული იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს დარჩენილი ავტობუსების მოწოდება. თბილისის მერია უახლოეს თვეებში კიდევ ერთ ტენდერს ელექტროავტობუსების შეძენაზე გამოაცხადებს, როგორც თბილისის მერის მოადგილე ამბობს, ავტობუსების ჩანაცვლების მთლიანი პროგრამა 2021 წელს დასრულდება. ავტობუსებთან დაკავშირებით ძალიან დიდი გეგმები გვაქვს. ეს არის, ასე ვთქვათ, პირველი პარტიის მეორე ნაკადი, რომელსაც ვღებულობ. მომდევნო თვეებში კვლავ გამოცხადდება ტენდერები, უკვე მათ შორის ელექტროავტობუსების შეძენაზე და ჩვენ ავტობუსების ჩანაცვლების მთლიან პროგრამას დავასრულებთ 21 წელს, მაშინ, როდესაც მთლიანი ინფრასტრუქტურა ავტობუსებისთვის ცალკე სავალი ზოლის მოწყობისა და სატრანსპორტო სქემის შეცვლასთან დაკავშირებით იქნება დასრულებული და პრაქტიკულად ჩვენ 2 წელიწადში მთლიანად განახლებული სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა გვექნება. ქობულეთის 2 კილომეტრამდე სანაპირო ზოლის აღდგენა დასრულებულია. ქობულეთის ბულვარის განახლებაზე ჯამში დაახლოებით 9 მილიონი ლარი დაიხარჯა და აქედან 2 მილიონ ლარზე მეტი მსოფლიო ბანკის, დანარჩენი კი სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსება. ვიცე-პრემიერის მაია ცკიტიშვილის განცხადებით, სექტემბრის შუა რიცხვებიდან ბულვარის აღდგენის სამუშაოები უკვე ურეგში დაიწყება და მომავალი წლის მაისში დამსვენებელს იქაც განახლებული სანაპირო დახვდება. ბათუმის შემოვლითი გზის 13 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობა კი 2020 წელს უნდა დასრულდეს. სამშენებლო სამუშაოების მიმდინარეობას პრემიერ-მინისტრი ვიცე-პრემიერთან, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრთან ერთად გუშინ ადგილზე გაეცნო. მთავრობის მეთაურმა ახლად აშენებული გვირაბი დაათვალიერა და მიიღო ინფორმაცია ამ პროექტის ტექნიკური პარამეტრების, არსებული შენობა-ნაგებობების მშენებლობების თავისებურებებზე და სამშენებლო ტექნოლოგიებზე. პროექტის დასრულების შემდეგ გზის სამონაკვეთის დასაფარად საჭირო დრო 30-40 წუთიდან 8 წუთამდე შემცირდება. ბათუმის შემოვლითი გზის სამშენებლო სამუშაოებს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ასრულებს. ტურიზმის განვითარების ფონდს კი ახალი ხელმძღვანელი ჰყავს. ამ პოსტზე თბილისის განვითარების ფონდის ყოფილი დირექტორი გიორგი ბაიდარაშვილი დაენიშნა. ინფორმაცია BMG-ს საქართველოს თანაინვესტირების ფონდში დაუდასტურეს, რომლის ერთ-ერთი დანაყოფი გახლავთ სწორედ ტურიზმის განვითარების ფონდი. გიორგი ბაიდარაშვილი სხვადასხვა წლებში საქართველოს ჩინაგან საქმეთა სამინისტროში მინისტრის აპარატში სტრატეგიული და ორგანიზაციული მართვის საკითხებში მრჩევლად, დეველოპერულ კომპანია არსში დირექტორის მოადგილედ და PSP ჯგუფში გაყიდვებისა და ქსელის განვითარების დირექტორად მუშაობდა. ასევე იყო საკონსულტაციო კომპანია Synergys კონსულტანტიც. საქართველოს მიმართულებით რეგულარული რეისების შესრულებას უზბეკეთის რესპუბლიკის ავიაკომპანია Uzbekistan Airlines იწყებს. ტაშკენტის საჰაერო ხაზზე ფრენები 16 ივლისიდან ზაფხულის სანავიგაციო სეზონის ბოლომდე კვირაში 2 ჯერ ყოველ სამშაბათს და პარასკევს შესრულდება. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ ავიაკომპანიას 2 ქვეყნის დედაქალაქ შორის რეგულარული საჰაერო მიმოსვლის განხორციელების ნებართვა 2019 წლის 8 ივლისს მიენიჭა.
ქუთაისის მერიამ 7 მრავალსართულიანი საცხოვრებელი სახლის ფასადის რეაბილიტაციისათვის 350,000 ლარი გამოყო. რეაბილიტაცია ჭავჭავაძის გამზირზე, გუგუნავას ქუჩაზე და ნიკიის ქუჩაზე მდებარე მრავალსართულიანი საცხოვრებელი რამდენიმე სახლის ფასადს ჩაუტარდება. სამუშაოებს, რომელიც ოქტომბრის დასაწყისში დასრულდება, ჭავჭავაძის 24 ნომრის გარდა აწარმოებს შპს ლამოდერნა, ხოლო ჭავჭავაძის გამზირზე 24 ნომერში მდებარე კორპუსის ფასადის რეაბილიტაციის სამუშაოებს შპს ტუკაში ასრულებს. წყალტუბოში იმერეთის აგროტურისტული ფესტივალი გაიმართება. ფესტივალი საქართველოს გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით და წყალტუბოს მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის ორგანიზებით 13 ივნისს არის დაგეგმილი და ამ ფესტივალის ფარგლებში ერთდროულად რამდენიმე ღონისძიება გაიმართება, რომელიც კონცერტით დასრულდება. აგროფესტივალის მიზანია ადგილობრივი წარმოების სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის პოპულარიზება. 26 და 28 ივლისკი ბათუმში მუსიკალური ფესტივალის Black Sea Sound-ის ფარგლებში ქუჩის კონცერტებია დაგეგმილი. მსმენელს სხვადასხვა მუსიკალური ჯგუფების თუ სოლო შემსრულებლების მოსმენა ქუჩაში უფასოდ შეეძლება. მუსიკოსებს, რომელთაც სურთ ფესტივალში მონაწილეობის მიღება, შეუძლიათ ეს სარეგისტრაციო ფორმაში ავსონ. ფესტივალი კი თავის მხრივ აანაზღაურებს მუსიკოსების მგზავრობის ხარჯებს და უზრუნველყოფს საჭირო ტექნიკით. დავით ამიდის პროგნოზს გაგაცნობთ. დღეს ნათია ჩახუნაშვილის ბიზნეს ისტორია უნდა მოგიყვეთ, რომელსაც ჩოგბურთელობიდან ქუთაისის ბურგერ ბარამდე მივყავართ. BMG სულ ცოტა ხნის წინ White Burger Bar-ს სტუმრობდა, რომელიც ქუთაისში უკვე აქტიურად მასპინძლობს როგორც ადგილობრივებს, ისე სტუმრებს მთელი მსოფლიოდან. როგორია ქუთაისური ბურგერი და როგორ გეგმავს ახალი კვების ობიექტის განვითარებას მისი მფლობელი, ამაზე ანუკა ჭოხაძე მოგუყვება. რეალურად ჩემი ცხოვრება ორ ნაწილად გაიყო, ეს იყო სპორტიდან ბიზნესამდე. მე ვარ ნათია ჩახუნაშვილი, თეთრი სახლის დირექტორი და დამფუძნებელი. ჩემი ისტორია ძირითადად სპორტს ეხებოდა. 8 წლის ვიყავი თავდაპირველად, როდესაც შემიყვანეს ჩოგბურთზე. მივხვდი, რომ ეს იყო ის, რაც მე მინდოდა რა. იქ ბოლომდე ვიხარჯებოდი, დარბაზი არ მქონდა და როდესაც კარგი ამინდი იყო ხოლმე, მაშინ მარტო მაგ პერიოდში ვარჯიშობდი და ძალიან რთული იყო. 12 წლის ვიყავი, პირველად რო ვითამაშე ტურნირი, მოვიგე აჭარის ღია პირველობა ვითამაშე. ვიყავი მეშვიდე ჩოგნად საქართველოში განთესილი, ჩემს ასაკში. ძალიან ბევრს ვარჯიშობდი და დამემართა ტრამვა, დამიზიანდა მყესები, რის გამოც ვეღარ შევძელი ჩოგბურთის თამაში. აქ გაიხსნა Best Western-ი, სადაც უკვე დავიწყე მუშაობა ისევ დესკზე ადმინისტრატორად. და იქ მოხდა, მერე როდესაც გავიცანი ჩემი მეუღლე ლევან დადიანი, ისე აღმოჩნდა, რომ ის იყო იმ სასტუმროს შევზარეული. როდესაც მუშაობდით Best Western-ში, ხშირად ფიქრობდით თუ რა გაგვეკეთებინა ისეთი, რომ აი ჩვენი ყოფილიყო. ბურგერ ბარი არ იყო და გავხსენით თეთრი სახლის ბურგერი. კეთილ ზარქარი შეკვეთა და საყინული პროდუქციაზე არ მუშაობთ, მუშაობთ ყველაფერს ნატურალურს, პურსაც აქ ვაკეთებთ. ყველაზე მოთხოვნადი არის სტანდარტული ჩიზბურგერი, გვაქვს აპოკალიფსი, ორმაგი ჩიზბურგერი, თეთრი სახლის ბურგერი არის ეს და გვაქვს ესევე ჩვენი საფირმო თეთრი სახლის ჩიზბურგერი. ეხლა დავამატეთ პიცა, პიცის სახეობა გვაქვს ორნაირი, გვაქვს მარგარიტა და პეპერონი. ამ ეტაპზე მყავს 11 ადამიანი დასაქმებული. თავიდან როდესაც მივედი ფერმერთა ასოციაციაში, თავისთავად ძალიან ნერვიულობდი, აი შემიძლია მოვიყვანო ესე მაგალითად, აი თითქოს აი კორձე როდესაც გავიდოდი, სამ გავიდოდი შეჯიბრში სათამაშოდ, აი თითქოს ეს მომენტი მქონდა. ფინანსური მხარდაჭერის შემდეგ შევიძინე ბევრი ისეთი დანადგარი, რომელიც არ მქონდა. შევამსუბუქე ჩემს არეულებს, რა თქმა უნდა, შრომა, იმიტომ რომ არ მქონდა თუნდაც ელემენტარული ცომსაზელი. თანამშრომლები ქალები, ძირითადად ხელით ცომავდნენ ცომს. აი ეს ყველა საჭირო ინვენტარი, რომელიც შევიძინე, თავისთავად ძალიან დამეხმარა, ძალიან არა, ჩემი მარჯვენა ხელი არის. პირველი პროექტი იყო და როგორც ყველა ადამიანი მეც ნერვიულობდი რა. პროექტში მისვლის დღიდან უკვე მივხვდი, რომ აი აქ მივიღებდი იმ ცოდნას, რაც მეგონა რომ ამდენი ხანი ვიცოდი, მაგრამ ამ პროექტმა ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა. გავიარე ბევრი ისეთი ლექცია, რომელიც შესახებაც აი თუნდაც ბუღალტერია, აი ყველაფერი ისეთი, რაც არ ვიცოდი. ამ ეტაპზე ერთადერთი ჩვენ შიდა ინტერიერი მოვაწყეთ, მაგრამ ეს არ არის ბოლომდე მიყვანილი. გვაქვს ესევე ჯუმანჯის კუთხე, სადაც გვინდა მოვაწყოთ ბორდ გეიმები. მინდა უთხრა ყველა მეწარმე ქალს, რომელიც ეხა იწყებს ბიზნესში,
წინსვლას, რომ არ შეეშინდეს არაფრის. რამდენჯერაც წაიქცევით, იმდენჯერ უნდა ადგეთ და გააგრძელოთ ცხოვრება. არაფერი არ არის საშიში. ქვეყნის ეკონომიკური დოვლეთის შექმნაში ქალი მეწარმეები აუცილებლად ჩვენ სათქმელს ვიტყვით. ახლა ამინდის პროგნოზის გაცნობის დრო არის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი ამინდი გამტრობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სიტყვა იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში დღე უმეტესად უნალექოდ ჩაივლის და 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, 31 გრადუსი იქნება ბათუმსა და ქობულეთში, 16 გრადუსს ელოდებიან ქუთაისში, ზუგდიდში 35 გრადუსი იქნება, ანაკლიაში 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ოზურგეთში 34 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ონში ხანმოკლე წვიმას ელოდებიან ელჭექით და 32 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. მცირე წვიმა ელჭექის ფონზე ნავარაუდებია გორსა და ცხინვალში და შესაბამისად 34 და 33 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულსა და რუსთავში უმეტესად უნალექო დღე იქნება და 35 გრადუსია ორივე შემთხვევაში მაქსიმალური ტემპერატურა მოსალოდნელი. ახალციხესა და ბორჯომში ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები და 30 გრადუსი დაფიქსირდება. ბაკურიასა და ახალქალაქში 25 გრადუსი, სტეფანწმინდაში 20 გრადუსი იქნება და თელავში 34 გრადუსი. თბილისს რაც შეეხება დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე. იქნება ცვალებადი მიმართულების ქარი 8-13 მეტრი წამში, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი დღის განმავლობაში თბილისში 35 გრადუსია ნავარაუდები. ასე ამინდი გველოდება 11 ივლისს საქართველოში, დედაქალაქში და სხვა ყველა ჩამოთვლილ ქალაქში. შედარებით გრილი ამინდი უნდა იყოს აღმოსავლეთ საქართველოში და დასავლეთისკენ დღეს უფრო დაცხა. რა თქმა უნდა, ეს დღეც ტრადიციულად საქმიანი იქნება და საქმიან ეთერს პირველი სტუმრით სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გავაგზავნებთ. ჭირდება ბაზრების დივერსიფიკაცია, ამაზე შევთანხმდით და ამაზე შეთანხმდა საზოგადოების პრაქტიკულად აბსოლუტურ უმრავლესობა, რომ ძალიან მარტივი საკითხი ეხება ყველა სფეროს, მათ შორის ტურიზმსაც. ტრადიციული თუ ახლად ასეთისებელი ბაზრების მნიშვნელობების გარდა, ყურადსაღები და არანაკლებ აქტიურად სამუშაო არის ზოგადად ტურისტების ქვეყანაში მოპატიჟების მეთოდებიც. ყოველწლიურად ტურიზმის ეროვნული სააგენტო რამდენიმე მილიონს ხარჯავს სარეკლამო მარკეტინგულ კამპანიებზე. პრაქტიკა აჩვენებს, რომ უმეტესად ამ თანხის ათვისების და გამოყენების მეთოდები ტრადიციულია, საერთაშორისო მედია პლატფორმებზე, ონლაინ გამოცემები და რეკლამა. სწორად დაგეგმილი ასეთი მარკეტინგული კამპანიები რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ შესაძლებელია ვიფიქროთ განსხვავებულ მიდგომებზეც. მათ შორის ტექნოლოგიების გამოყენებაზე და ამ მხრივ უფრო სწრაფი ეფექტის მიღების შესაძლებლობაზე. აი როგორ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, ამაზე ნიკა როსტომაშვილი, ტექნოლოგიური სტარტაპის ასოციაციის დამფუძნებელი ისაუბრებს. მოგესალმებით ნიკა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორ შეიძლება თანამედროვე მეთოდებით ცნობილი და საჭირო მათ შორის რეკლამა იყოს სხვა მხრივაც გამაგრებული, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ის ტრადიციული მეთოდები, როგორც არის მაგალითად Euronews-ზე, BBC-ზე, რაღაცა National Geographic-ზე რეკლამები, კამპანიები და ასე შემდეგ, ავტობუსებზე ბილბორდები და სხვა მრავალი, რომელსაც მიმართავს ხელისუფლება ტრადიციულად, მაგრამ ეს არის ინფორმაცია, რომელიც თანდათან ილექება მაყურებლის თუ პოტენციური ტურისტის გონებაში. გვაქვს შესაძლებლობა, რომ გამოვიყენოთ ალტერნატიული გზებიც. რაში მდგომარეობს ეს ალტერნატიული მიდგომები? პირველ რიგში უნდა გავიაზროთ ის, რომ თანამედროვე ტურისტი და თუნდაც 30 წლის წინ, 20 წლის წინ წინანდელი ტურისტი ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. სოფლიოში 1.2 ტურისტი არის ყოველწლიურად დაახლოებით. და უკვე აქედან 70% თავის გადაწყვეტილებას აყრდნობს რაღაცა აპლიკაციას. ანუ ადრე თუ იყო ის, რომ ტურისტულ სააგენტოში მიდიოდნენ ადამიანები და იქ ურჩევდნენ ტურებს და გეგმავდნენ ამ ტურს და ასე შემდეგ. დღეს ტრენდი სხვა არის. დღეს ტრენდი არის ის, რომ ადამიანები თვითონ წყვეტენ რაღაცა ელექტრონულ პლატფორმებზე და რეიტინგების სისტემაზე დაყრდნობით. 70% ნამდვილად ძალიან დიდი
მაჩვენებელია, ჩემთვის არ იყო ეს. რაზე დაყრდნობით გაქვთ ეს კონკრეტული რიცხვები? არის კვლევები შესაბამისი ახლა სტატისტიკომზე და ასე შემდეგ, ყველას ხელმისაწვდომია ეს მონაცემები. ამიტომ ჩვენ ეს აუცილებლად უნდა გავიაზროთ და უნდა გავაკეთოთ აქცენტები სწორედ აი ტექნოლოგიურ საკითხებზე. თან, როდესაც კრიზისია რაღაც კონკრეტული მოსალოდნელი რაღაც გარეშოკიდან გამომდინარე მიღებული ხომ, რომ ეხლა ვამბობთ, რომ ტურისტები აუქმებენ ჯავშნებს რუსეთიდან მოსალოდნელი ტურისტები და ეს დიდ დარტყმას აყენებს ტურისტულ სექტორს. მაშინ, როდესაც ტექნოლოგიებს იყენებ იმისთვის, რომ რაღაცა ბაზარი გაზარდო, შედეგი დგება ბევრად უფრო სწრაფად ვიდრე ტრადიციული გზებით, თუნდაც სატელევიზიო რეკლამით, თუნდაც ბეჭდურ მედიაში და ასე შემდეგ. მე იმას არ ვამბობ, რომ ეს ცუდია. ეს ერთ-ერთი კომპონენტი შეიძლება. თუმცა ასევე კრიზისისთვის საბრძოლოა და ძალიან ეფექტური არის ის აპლიკაციები და ტექნოლოგიური გადაწყვეტები, რომლებიც თანამედროვე მსოფლიოში ძალიან ბევრია ხელმისაწვდომი. აი მაგალითად ახლა თუნდაც ის რომ საქართველოში ტურისტების გარკვეული რაოდენობა ანუ როგორც ვთქვით, ხო, ან გაიდით ტურიზმით შემოდიან, ან თავისით შემოდიან და რაღაცა აი TripAdvisor და ასე შემდეგ ამ პლატფორმებზე დაყრდნობით იღებენ გადაწყვეტილებას. აი TripAdvisor-ზე რო იყოს ადამიანი წარმოდგენილი თავის ტურისტული პროდუქტით, ეს არის უფრო მნიშვნელოვანი ცოდნა, რომ აი ამ ადამიანს სწრაფად მივცეთ ეს ცოდნა, ვიდრე ის რომ თქვათ, მისი რეკლამა, მისი პროდუქტი ერთჯერადად გავარეკლამოთ და ამაში რაღაცა ის მივიღოთ. TripAdvisor-ზე, Airbnb-ზე, Booking-ზე, Kiwi-ზე და ასე შემდეგ საქართველოს შესახებ იწერებოდა. მათ შორის იყო ძალიან ბევრი სარეკლამო სტატია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს პლატფორმები ამ შესაძლებლობას იძლევა და ძალიან კარგია, რომ ამ შესაძლებლობებში საქართველოს თავის პოზიციონირებას ახდენს, მაგრამ რამდენად თქვა დღეს გვაქვს ეს ნაწილი ათვისებული სრულყოფილად და რამდენად დაცვლადი არის ამისი შედეგები. რამდენად შეგვიძლია რომ ეს მომენტი ჩვენ აი რაღაცა კონკრეტულ რიცხვებზე და კონკრეტულ შედეგებზე დაფუძნებით თქვათ რომ ეს მოქმედებს ამ სეგმენტზე, იმიტომ რომ ტურისტებიც განსხვავდებიან, ხო, ანუ ბევრი სხვადასხვა მიმართულებით შეიძლება ისინი იყვნენ დაინტერესებულები. როგორ შეიძლება დივერსიფიცირება დღეს არსებული მდგომარეობა, რას გვაძლევს და რა შეიძლება იყოს უკეთესი მიმართულება? დათვლაში პრობლემებია, ჩვენ კარგად არ ვიცით ვინ შემოდის და რამდენი, ანუ ქვეყანაში შემომსვლელებს ვითვლით, მაგრამ მათ მიზნობრიობას, მათ ქცევას ადგილზე ვერ ვტრეკავთ, არ არის ამის ტექნოლოგიური ზედაპირული ინფორმაცია ხა? ძალიან ზედაპირული არის. აქაც ტექნოლოგიების ათვისება ძალიან მნიშვნელოვანია, თუნდაც იმაში, რომ ჩვენ ძალიან ოპერატიულად, აი თითქმის ცოცხალ რეჟიმში შეიძლება ვიცოდეთ ვინ ანუ რო ჩამოვიდა ადამიანი, მერე როგორ მოიქცა და რამდენად ბოლომდე და ეფექტიანად ავითვისეთ, ასე ვთქვათ, ეს ადამიანი ჩვენ. ჩვენ ახლა მაგალითად გვაქვს ესეთი რამდენიმე ინიციატივა გვაქვს ტექნოლოგიურ კომპანიებს. პირველ რიგში ჩვენს ვირექსის იმას მოგახსენებთ ინიციატივას, ესეც რომ გვინდა დარგს დავეხმაროთ. ჩვენ ვაკეთებთ ასეთ რამს, ტურისტული კომპანია, რომელიც მუშაობს ისეთ კომპანიასთან, რომელსაც დღეს საქართველოს არ აქვს pipeline-ში, აი ვთქვათ, შვეიცარიაში არის რაღაც ტურისტული კომპანია, რომელიც ყიდის ვთქვათ, უკრაინაში, აზერბაიჯანში, მალდივებზე და ასე შემდეგ ამ ტურისტულ პროდუქტებს და საქართველოს არ ყიდის. თუ რომელიმე ტურისტული კომპანია მოლაპარაკებაშია ამ ესეთ ორგანიზაციასთან, რომ მან საქართველოს დაიმატოს თავის პროდუქტების სიაში, ჩვენ ამ ჩვენი ტექნოლოგიურ გადაწყვეტებს, მათ შორის ამ ვირტუალურ რეალობაში რო გვაქვს საქართველოს გადაღებული და ხალხს რო ძალიან მოწონს და ანუ აქედან ვერ ჯავშნა ინტერესის გამოხატვა შესაძლებელია. აი ამ შესაძლებლობას, ამ ტექნოლოგიურ გადაწყვეტას ჩვენ უსასყიდლოდ მივცემთ მას იმ პროცესში, იმ პერიოდში, როდესაც ის დამატების, ანუ საქართველოს დამატების ის მოხდება, რა პროცესი იქნება. ან ჩვენ დავეხმარებით მაქსიმალურად ტურისტულ კომპანიებს ჩვენი ტექნოლოგიით, რომ მან თუნდაც ერთი კომპანია დაარწმუნოს იმაში, რომ მან დაიმატოს საქართველოს თავის გაყიდვების ამ მაშინ რა ქვია სიაში. ასევე აი იმ ჩვენ თბილისის მერიასთან დავიწყეთ თანამშრომლობა და პირველი რა თქმა ამოცანა პირდაპირ ჩვენი თბილისი უნდა გავაკეთოთ ვირტუალურად და
Android-ზე იქნება ხელმისაწვდომი ეს აპლიკაცია და ჩვენ გვექნება იმის საშუალება, რომ ნებისმიერ ადამიანს თუნდაც მე მაგალითად სახლით თუნდაც Airbnb-ზე რომ მაქვს და მინდა რომ საქართველოს როგორც და თბილისის როგორც destination-ის პოპულარიზაცია მოახდინოს საზღვარგარეთ ვიღაცამ ყავს ადამიანი რომელსაც შეუძლია ვიღაცას რაღაცა აჩვენოს ეს რესურსი ასევე იქნება ხელმისაწვდომი რომ ეს აპლიკაცია უბრალოდ გაუგზავნოს და მან მერე ეს საქმე როგორ მივიდეს ამ აპლიკაციამდე პოტენციურად დაინტერესებული ადამიანი, იმიტომ რომ ცალკეულ აპლიკაციებს არსებობს ბევრი ცნობილი აპლიკაცია, რომელსაც მთელ მსოფლიოში აქტიურად იყენებენ და ეს რეკომენდირებული არის ტურისტებმა იციან თქვათ რა სად უნდა მოძებნონ და ასე შემდეგ, მაგრამ ცალკეული აპლიკაციები, რომელიც თქვათ ცალკე თბილისზე იმუშავებს, ცალკე თქვათ საქართველოსზე და ასე შემდეგ, აი ამ აპლიკაციამდე როგორ შეიძლება მივიყვანოთ პოტენციურად საქართველოში ჩამოსვლის მქონე ადამიანი. ძალიან კარგი კითხვაა და სწორედ აი ეგ არის ის საკითხი, რომელზეც ჯერ ერთიანი სტრატეგია არ არსებობს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კარგად დაიწყო მუშაობა იმასთან და იმ მიმართულებით, რომ მომხდარიყო ელექტრონული პლატფორმების ათვისება საქართველოს რეკლამირებისთვის და მახსოვს წელიწადნახევრის წინ დაახლოებით მოხდა საკმაოდ სერიოზული ნაბიჯების გადადგმა და სერიოზული შედეგების მიღწევაც, მაგრამ ეს ჯერადი იყო. ამის შემდეგ რაღაც აი ფრაგმენტულად ხდება ეს რაღაც აქტივობები და ერთიანი სტრატეგია და ერთიანი რაღაცა ბიუჯეტი, რომელიც აი ამ რესურსების, ელექტრონული რესურსების, განსაკუთრებით აი თანამედროვე პლატფორმების, ვიდეო თამაშების, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელსაც ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, რომ ჩვენ შეიძლება ადამიანი შემოვიყვანოთ რაღაცა ისტორიით, რომელიც ვიდეო თამაშთან არის დაკავშირებული. და ეს არის უზარმაზარი პოტენციალის მქონე ბაზარი. აი ეს სტრატეგია არის შესამუშავებელი სასწრაფოდ და ეს უნდა მოხდეს ამის იმპლემენტაცია. და მნიშვნელოვანი არის ერთიან სტრატეგიასთან ერთად ინდივიდუალურად ცალკეული თქვათ ტურისტებზე მორგებული პროდუქტების მქონე ეს იქნება სასტუმროები, რესტორნები, თქვათ ტურ ოპერატორები, რა ვიცი, მუზეუმები და ასე შემდეგ, რომ იყვნენ ინდივიდუალურად აქტიურები ამ მხრივ სხვადასხვა პლატფორმაზე საკუთარი თავის წარმოჩენით და იმ სამიზნე აუდიტორია თქვათ საკუთარი პროდუქტების მიმართვით, რომელიც უშუალოდ ამ ინტერესის სფეროს წარმოადგენს. ეს იქნება თქვათ კულინარიული ტურიზმი, იქნება თქვათ რა ვიცი, სამთო ტურიზმი და ასე შემდეგ, ანუ ექსტრემი ყველა სხვა მომხმარებელი ყავს. აი ამ ნაწილში ერთიან სტრატეგიასთან ერთად, რომელიც სახელმწიფოს სახლსახადამი აუცილებელია რომ ჰქონდეს, მაგრამ რამდენად უნდა იყვნენ კერძო სექტორის წარმომადგენლები ამ მხრივ განვითარებულები და ორიენტირებულები. კერძო სექტორის წარმომადგენლები უნდა იყვნენ და საბოლოო ჯამში დარგს წარმოადგენს კერძო სექტორი. მე დღეს ვხედავ იმას, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია რამდენად აქვს დღეს საქართველოში ტურიზმის სფეროში არსებულ კერძო სექტორს იმის თქვათ თანხები და იმის ფუფუნება, რომ საკუთარ თავს რეკლამირება მსოფლიო მასშტაბით გაუწიოს, თუნდაც ელექტრონულ პლატფორმებზე. ცით რა არის როდესაც ბიუჯეტში ფული არსებობს და არსებობს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, თუ კერძო სექტორი აქტიურებს, აქ შესაძლებელია მიღწევა იმისი, რომ მათი ინტერესები დაკმაყოფილდეს. უბრალოდ დღეს მე ვხედავ ეს ობიექტურად ვხედავ იმას, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უფრო განვითარებულია, ასე ვთქვათ, ვიდრე კერძო სექტორი და კერძო სექტორს წესით უნდა იყოს ესე, რომ კერძო სექტორი 10-ჯერ მეტად წინ უნდა იყოს და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია სახელმწიფო სტრუქტურები უნდა ამას ძლივს აუდიოდნენ ამათ მოთხოვნებს და რა ტიპის კერძო სექტორზე ვსაუბრობთ ხო? მოდი ზოგადად, ანუ სასტუმროები, ტურისტული კომპანიები და ასე შემდეგ, ანუ თლიანად ვლაპარაკობ, ანუ ჰოსტელების მეპატრონები თლიანად დარგი რო ავიღოთ, რომელებიც ტურიზმს ქმნიან და ტურიზმში არიან მომსახურე მხარე. აი მათზე ვამბობ. თუმცა აი ნახეთ, თქვენ ახსენეთ ძალიან კარგი რაღაცა. მარკეტინგში ეს არის უფრო მთავარი არის შენ აღმოაჩინო შენი სწორი ბაზარი და არა ის რომ რამდენად იაქტიურო, ანუ აქტიურობა არ არის იმდენად მნიშვნელოვანი, რამდენადაც სწორი აქტიურობა, ასე ვთქვათ რა. ანუ შეიძლება ძალიან ცოტა რაღაც გააკეთო. აქ სად არის და რა ფორმატი არის ყველაზე კარგი თქვენი გადმოსახედიდან, რა თქმა უნდა, სწორედ ეს ციფრული ტექნოლოგიების გამოყენება, რომელიც დაეხმარება ორივე მხარეს. აი ნახეთ, ჩვენ ახლა გვაქვს ესეთი ინიციატივა, რომ ვთქვათ, შორშა თქვენთან გაჟღერდება ესეთი რამ პირველად, რომ
საქართველოს ავიახაზებთან ერთად ჩვენ გავაკეთეთ ესეთი რამ. საქართველოში წამომსვლელი ადამიანი, რომელიც თვითმფრინავში ზის, მას შესთავაზებენ საქართველოს ვირტუალურად დათვალიერებას სპორტგამცილებლების, სანამ გზაშია ადამიანი. და იქ ამ აპლიკაციაში ისეა დალაგებული ეს საქართველოს პროდუქტები, რომ მან მაქსიმალურად სწრაფად ის შეძლებს აღმოაჩინოს მისი საქართველო. საქართველოს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი იმისი, რომ თანხმედრაში მოვიდეს თითქმის ყველასთან. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პატარა პლატფორმაზე გაფრთხილი ბორტზე ყოფნისას უკვე თავენ სამგზავრო მიმართულებებზე თქვა გადაწყვეტილებებს. არა, სხვათა შორის რა არის იცი რომ გადაწყვეტილების მიღება სხვა არის, მაგრამ ჩვენ ნახეთ რას ვცდილობთ რომ საქართველოში ესეთი მრავალფეროვანი ტურისტული პროდუქტები რო არის, ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ ამ ადამიანს, რომ მან იპოვოს ზუსტად ის, რაც მას ძალიან მოეწონება. შეუძლებელია ეს ბოლომდე ინფორმირებული იყოს, როდესაც აქ მოდის. და ჩვენ აქ მეტს ვაძლევთ, რომ იმ ადამიანმა მეტი მიიღოს საქართველოდან. და სხვათა შორის აი მე სტატისტიკას რო უყურებ, აქ მაჩვენებს, რომ ის ტურისტები, რომლებიც საქართველოში მოდიან, საკმაოდ ნაკლებად ინფორმირებულები არიან იმის შესახებ, თუ რა შეიძლება აქ ადამიანმა გააკეთოს. და ჩვენ ჯერ კიდევ ბოლომდე ასევე არ გვაქვს ის პოზიციონირება გამოკვეთილი, როგორ ვლაპარაკობთ ჩვენ ტურისტებთან. აი თუნდაც იგივე შვეიცარია. საბოლოო თქვა ჩარჩო ჩამოყალიბებული რა შეგვიძლია შეთავაზოთ, მაგრამ მოდი შეჯამსათვით დავაზუსტოთ, როდესთვის იქნება თქვენი პროექტი, რომელიც ახსენეთ თბილისის მერიასთან ვირტუალურად დედაქალაქის დათვალიერების. აგვისტოში იქნება ატვირთული. და რაც შეეხება ტურისტული კომპანიებისთვის შეთავაზებას, რომლებიც გეგმავენ რომ გააფართონ ძალაში არის და ეს უკვე შეგიძლიათ თქვენ გადასცემს გავსი ტექნიკა. ამას თქვენი საშუალებით გვინდა რომ ინფორმაცია მაქსიმალურად მიეწოდოს ტურისტულ კომპანიებს, ნებისმიერ პრინციპში ადამიანს, რომელსაც ტურიზმში შეუძლია რაღაცა ღირებულების შექმნა, რომ ჩვენ მაქსიმალურად ხელს უწყობთ იმ კომპანიებს, რომლებიც აი ახლა დაამატებინებენ საქართველოს რომელიღაც კომპანიას, რომელსაც აქამდე არ ქონია თავის გაყიდვების სიაში. და კიდევ ერთი რამ, არსებობს არატრადიციული მეთოდები აი ესეთი კრიზისების გამოყენების, ასე ვთქვათ, მაგალითად კომპანია ლემონდუმ გააკეთა, როდესაც ეს იყო დაძაბულობა იყო პიკში და ჩვენ ეკონომიკური სანქციებზე გადაწყვეტილება გაჟღერდა რუსეთის მხრიდან. გაკეთდა ესეთი აპლიკაცია, რომ ნებისმიერ ადამიანს შეეძლო ეს აპლიკაცია გადმოეწერა და პუტინისთვის სილა გაეწნა. ანუ ეს ხომ დიდი არაფერი არ არის, მაგრამ ამ აპლიკაციამ ძალიან სერიოზული ყურადღება მიიქცია და შეიქმნა რაღაცა ტრაფიკი ამ აპლიკაციის მიმართულებით, როგორც გადმოწერების, ყურადღების, თან ეს სილის გაწვნა, მაგრამ ქვეყნების რეიტინგი შეიქმნა და ასე შემდეგ. ეს მოხდა რამდენიმე დღეში, 2-3 დღეში მოხდა ეს. და ამ 2-3 დღეში ჩვენ შეგვეძლო, აი რომელიმე ტურიზმის სექტორის წარმომადგენელს, იგივე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, ამ შეეძლო აი ამ ყურადღების და აი ამ კონცენტრირებული ყურადღების გამოყენება. მაგრამ ნახეთ, ვერ მოახერხეთ, რატომ სექტორი საკმაოდ უკან არის ტექნოლოგიური მხრიდან და ანუ კერძო სექტორი და შეიძლება არც იცოდნენ ესეთი რაღაცა რო არსებობს და მართლა შეიძლება რომ არ იცოდნენ და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია და სახელმწიფო სტრუქტურები არ არიან იმდანად მოქნილები სახელმწიფო შესყიდვების რეგულირების და ასე შემდეგ ამ შეზღუდვების გამო რომ აი ესეთი სწრაფი რეაგირება მოახდინონ ხოლმე რაღაც აი ესეთ აფეთქებებზე, რომელიც ინტერნეტში არსებობს. ცალსახად გვჭირდება კრიზისულ სიტუაციებში წინასწარ გაწერილი გეგმა და მათ შორის ასეთი შანსების გამოყენება, მაგრამ კიდევ ბევრი მიმართულებით არის სტრუქტურაში სამუშაოებელი. ყოველ შემთხვევაში ამ დრომდე გეგმას ტურიზმის ადმინისტრაცია რა ფორმით აპირებს, რომ შესაძლო დანაკლისი იყოს, თქვათ, თუნდაც ნაწილობრივ დაბალანსებული, არ მიგვიღია, ველოდებით კვირის ბოლომდე წესით უნდა იყოს ეკონომიკის სამინისტროსგან და მის შესაბამისი დეპარტამენტებისგან წარმოდგენილი ეს გეგმა. საინტერესო მიმართულებები არის ის, რაც
რომელზეც ნიკა როსტომაშვილი საუბრობდა და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება ჭირდება არა მხოლოდ ტურიზმს, არამედ ყველა სფეროს, რომელიც ცალსახად არის 21 საუკუნეში ერთადერთი ყველაზე სწრაფი საკომუნიკაციო საშუალება და ძალიან ბევრი მიმართულებით, მათ შორის კომერციულად ხო ცალსახად და მნიშვნელოვანი სეგმენტი არის. ტექნოლოგიური სტარტაპების ასოციაციის თანადამფუძნებელი ხსნურობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას ჩვენთან ერთად ყოფნისათვის. დარწმუნებული ვარ, უკვე მიეჩვია ამავე დროს ჩვენი საქმიანი მაყურებელი საინტერესო ვიდეოებს, რომელსაც ჩვენი პარტნიორები კახეთის ხმიდან გვთავაზობენ. ამჯერად ქალი მეწარმეები უნდა გაგაცნოთ კახეთიდან, სრულიად განსხვავებული საქმე, განსხვავებული პროფესიები და მთავარი აკეთო ის, რაც მოგწონს, გამოგდის და ამავე დროს შემოსავლის წყაროა. ვნახოთ ვიდეო. ბავშვობიდან კარგავდი, ქსოვდი და შემდეგ რაღაც ძალიან აქტუალური გახდა ეს თექა და გადავწყვიტე რომ მეცა და მეგობარმა რამდენიმე ფერადი მატყლი მოვცა და ცადე. პირველ ჯერზევე გამომივიდა და ძალიან დავინტერესდი. ვიღებდი გამოფენებში მონაწილეობას, მე ამ გამოფენებმა ძალიან დიდი წარმატება მომიტანა, გამიცნო საზოგადოებამ, ჩემი ნამუშევრები ზოგან დაფასდა, ზოგან არ დაფასდა, მაგრამ განსაკუთრებით აღნიშნავ კისხევში არსებულ ორგანიზაცია კარგ სახლს. 4 წელია თანამშრომლობთ უკვე და ძალიან წარმატებითაც არაერთი პროექტი განვახორციელეთ. ვართ საქართველოს ტრადიციული რეწვის ასოციაციის წევრები, ვიღებთ გამოფენებში მონაწილეობას, ერთ-ერთი ესეთი გამოფენა ეთნოფესტი, რომელიც ძალიან მასშტაბურია და ძალიან ბევრის მომტანია, სამთხიანი ტარდება ხოლმე ექსპო ჯორჯიაში. შემდეგ საახალწლო გამოფენებშიც ვიღებთ მონაწილეობას და ჩვენი პერსონალური გამოფენა ჰქონდა 27 დეკემბერს, რომელიც ძალიან წარმატებული იყო და ვეცდებით მომავალში უფრო განვითარდეთ და უფრო უკეთესი იქნება ეს გამოფენა ჩვენი. ეს ატაცურის ბუჩქი გავაკეთე დეკორატიული მიზნისთვის და ძალიან უხდება ვარდებს, ხო და მე უკვე ბურთები რო გამოისხა და თესლი გაუჩნდა, ვიფიქრე რომ მოდი ამ თესლებს გამოვაცვლი და გავახარებ მეთქე, ხო და ამოვიდა პატარა ნერგები, მე ეს ნერგები გადავრგე სხვა ადგილას და იქაც გახდა უკვე ბუჩქები. ძალიან ძნელად სახეირებელია, რაღაცა 2 წელი კი უნდა რომ აღმოცენდეს და გაიხაროს, მაგრამ მომწონს ეს პროცესი და დღესაც ვაგრძელებ. ეს არის კახური ჯიშის ველურად იზრდება და ველური მხალია და აი ეს თუ კულტურულად მოშენდება და კულტურული ჯიში გახდება, ეს უკვე საექსპორტო ბაზრებზე შეიძლება გავიდეს. მე დაინტერესებული ვარ იმით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დავაინტერესო და ამიტომ გამომყავს პატარა ნერგები და ვჩუქნით. დღეს მდგომარეობით საქართველოში ძალიან ნაკლებად არის ბაზარზე და თუ არის პატარა კონა 25-30 ლარის ფარგლებში იყიდება, შემოდის დაკონსერვებული, ესე იგი არაფრის ფასი რომ არა აქვს დაუშვათ ამასთან შედარებით, ნედლთან შედარებით და ათასობით და მილიონობით თანხა გადის საზღვარგარეთ. ამიტომ უმჯობესია რომ ჩვენ მართლა დავაინტერესოთ ადამიანები და ჩვენი მოვამრავლოთ და ჩვენი გავიტანოთ ბაზარზე. ჩემი საფუტკრე მეურნეობა ფუნქციონირება დაიწყო ჯერ კიდევ მრავალი წლის წინ, როდესაც ჩემს დედამთილს აჩუქეს მხოლოდ ერთი ჩარჩო ფუტკარი. და სწორედ იმ ერთი ჩარჩო ფუტკრით მან შეძლო, რომ ის ერთი ოჯახიც განევითარებინა, მოემრავლებინა. სკების რაოდენობა მან დაახლოებით 5-6 წლის განმავლობაში აიყვანა 9 სკაზე. ახლა უკვე 50-მდე ოჯახს ითვლის ჩემი საფუტკრე. მეფუტკრეობა ჩემთვის მეორადი პროფესია, რადგან მე პროფესიით ფიზიკა-მათემატიკოსი ვარ. არის გამოთქმა, რომ ფუტკრარი თვითონ მათემატიკოსია, რადგან ის ძალიან უზუსტესი სიზუსტით ამზადებს იმ 6 კუთხა უჯრედს, რაშიც დებს კვერცხს იმისათვის, რომ თაობა გაიზარდოს და ასევე თაფლს აგროვებს იმისათვის, რომ ოჯახმაც მოიხმაროს და იყოს ეს სარეალიზაციო ჩვენთვისაც. ვეღარ ვაკეთებ არჩევანს მე საფუტკრე მეურნეობასა და მოსწავლეებთან მუშაობის პროცესში, იმიტომ რომ ორივე ძალიან მიყვარს, ორივე საქმიანობა
და ამიტომ დროს ვანაწილებ. დღის განმავლობაში და იმ თვეებში, როდესაც ფუტკარი უფრო პასიურ მდგომარეობაშია შემოდგომიდან გაზაფხულამდე მიწევს უფრო მეტი დატვირთვა მოსწავლეებთან სამუშაოდ და პირიქით მოსწავლეების მაისის თვეში მოსწავლეებთან მუშაობის შემცირების პარალელურად საფუტკრეში იზრდება უფრო სამუშაოები და მთელი ზაფხულის განმავლობაში მიწევს საფუტკრეში მუშაობა. წლის იანვარ-მაისში გადაზიდული ტურისტების რაოდენობა 15 მილიონი ტონა შეადგინა, მაშინ როცა გასული წლის ამავე პერიოდში 14,700,000 ტონა ფიქსირდებოდა. ავტომანქანის განბაჟება და რეგისტრაცია შესაძლოა სახლიდან გაუსწრებლად იყოს შესაძლებელი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო დისტანციური სერვისების დანერგვის მიზნით მასშტაბურ პროექტებზე იწყებს მუშაობას. ფოთში მრავალფუნქციური სპორტული კომპლექსის და საცურაო აუზის მშენებლობას, რომელიც საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის და ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ხორციელდება, საერთაშორისო საინვესტიციო ბანკის წარმომადგენლები ადგილზე გაეცნენ. ეროვნული ბანკი ლარის კურსის ტურბულენცს გამოეხმაურა. არჩილ მესტვირიშვილი მიიჩნევს, რომ რუსეთის სანქციების გაურკვეველი სტატუსი და ტურისტული ემბარგო სხვა ფაქტორებთან ერთად მოქმედებს და ქმნის არასასურველ მოლოდინებს. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა ისიც განაცხადა, რომ მიუხედავად არსებული ვითარებისა, პირველადი გათვლებით სხვა თანაბარ პირობებში რუსეთის ფაქტორის გათვალისწინებითაც წლის განმავლობაში უცხოური ვალუტით შემოდინებები ჯამში პროგნოზირებულზე მცირედით, მაგრამ მაინც გაიზარდა, რაც ლარის გაცვლით კურსზე გავლენებს შეაფილებს. თბილისის მერიამ ნარჩენების გადამამუშავებელი ქარხნის ინვესტორს მეორე ინსტანციის სასამართლო დავაც მოუგო. ამის შესახებ BMG-ის თბილისის მერის მოადგილემ მაია ბითაძემ განუცხადა. მისი თქმით, სულ ახლახან სააპელაციო სასამართლომ ძალაში დატოვა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება და კომპანია კადავე ჯორჯიას ხელშეკრულება გაუქმებულია. ხელშეკრულებით ლილოს მიმდებარე ტერიტორიაზე 82 მილიონი დოლარის ღირებულების ნაგვის გადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობა იგეგმებოდა. როდესაც მოხდება სეპარირება, ანუ ცალკე ჩავყრით პლასმას, ცალკე ჩავყრით შუშას, ცალკე ჩავყრით რკინას. ამას ხო იმისთვის არ ვყრით, რომ უბრალოდ ესენი ლამაზად ჩაიყაროს. უნდა გადამუშავდეს ცალ-ცალკე. კადევეს პროექტის პრობლემა სწორედ იმაში მდგომარეობდა, რომ ანუ ასოცირების ხელშეკრულების ეს ვალდებულება საერთოდ იგნორირებული იყო და მომდევნო 20 წლის განმავლობაში ისევ ყველა ნარჩენი მუნიციპალიტეტს, ანუ 1200 ტონა რაც დღეში გვაქვს, მთლიანად უნდა მიგვეწოდებინა, პრაქტიკულად ქუჩაში ტყუილა უნდა ქონოდა სეპარირებული ურნები, იმიტომ რომ ისინი ერთიანად გადაამუშავდნენ. ავტომანქანის განბაჟება და რეგისტრაცია შესაძლოა სახლიდან გაუსწრებლად იყოს შესაძლებელი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს ხელმძღვანელი მარიანა მორგოშია BMG-სთან ამბობს, რომ ჯერ ყველაფერი საწყის ეტაპზეა და სწორედ ამიტომ, როდის ამოქმედება ახალი სერვისი, კონკრეტული დრო უცნობია. ამდენიმე თვეში ვიქნებით მზად იმისთვის, რომ ზოგადად პროექტი რას ნიშნავს, ამასთან დაკავშირებით ვისაუბროთ. ჯერ საკითხი კი ჩანასახშია და ამ ეტაპზე პროექტზე მიმდინარეობს მუშაობა. პროექტს შიდა დრო განსაზღვრული აქვს, თუმცა ჯერ ვერ გავასაჯარავ პროექტზე მომუშავე გუნდიც ჯერ დაკომპლექტებული არ არის, განმარტავს მორგოშია. ტაქსის მფლობელებს იუსტიციის სახლში A და B კატეგორიის ნებართვების აღება შეეძლება. დედაქალაქის მთავრობის ხტომაზე თბილისის მერმა კახა კალაძემ ამაზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. მისი თქმით, იუსტიციის სახლში გამოყოფილი იქნება სივრცე, სადაც ტაქსის ნებართვის მფლობელები სპეციალური მომსახურებით ისარგებლებენ. დაწყებულია პროცესი A და B კატეგორიებად დაყოფისა. ლიცენზიის მქონე ტაქსებს ეს დაყოფა შეუძლია განახორციელონ სახლიდან გაუსვლელად ინტერნეტით, თუმცა გარდა ამისა, იმისთვის რომ უფრო მოსახერხებელი იყოს, ჩვენ გქონდა კომუნიკაცია იუსტიციის სახლთან და ამისთვის მე მინდა იუსტიციის მინისტრს მადლობა გადავუხადო კიდევ ერთხელ. დღეიდან უკვე ტაქსის მძღოლებს ექნება შესაძლებლობა იუსტიციის სახლში ისარგებლონ ამ სერვისით და მოხდეს ტაქსების დაყოფა A და B კატეგორიის თვალსაზრისით.
სენაკის რაიონის სოფელ ნოსირში 13 ჰექტარი მიწის ნაკვეთზე ჟოლოს ბაღი გაშენდება. როგორც სამხანაგობა რემოს წარმომადგენელი რამაზ კუჭუხიძე BMG-სთან საუბარში ამბობს, ის ჟოლოს პირველ მოსავალს უკვე შემოდგომის ბოლოსკენ აიღებს. განმარტავს, რომ თავდაპირველად მოსავალი მცირე რაოდენობით იქნება, თუმცა შემდგომ ეტაპზე ყოველწლიურად ჰექტარზე 8-დან 12 ტონამდე ჟოლოს მოსავლის მიღებას შეძლებენ. კუჭუხიძის განმარტებით, ბიზნესში თანადაფინანსებით დაახლოებით 40,000 ლარამდე პირადი ინვესტიცია ჩადო, ხოლო სააგენტო აწარმოეს საქართველოში დახმარებით 130,000 ლარი დამატებით. მისივე თქმით, კომპანიას ჯერ საქართველოს ბაზრის სრულად ათვისება აქვს გეგმაში. თბილისის მუნიციპალიტეტის შემადგენლობაში არსებული ხელოვნური ტყის ბუნებრივად გარდაქმნისათვის საჭირო ღონისძიებების განსახორციელებლად გრანტის სახით 159,400 ლარი გამოიყოფა. პროექტი გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით იგეგმება. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით გეგმავთ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას, რომლის ფარგლებში განხორციელდება, ესე იგი, მთელი რიგი ღონისძიებები, ხელოვნური ტყეების, ბუნებრივ ტყეებად გარდასაქმნელად, ზოგადად ფიჭვებთან დაკავშირებით, თქვენ იცით, თუ რამდენად მძიმე მდგომარეობა გვაქვს ქალაქში და არაერთხელ გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, რომ ძალიან დიდი რაოდენობა ფიჭვებისა ხმება, გვიწევს მათი მოჭრა და შესაბამისად შემდეგ ვახორციელებთ ჩანაცვლებას ახალი ხე-ნარგავებით. ეს რა თქმა უნდა, ეს პროცესი გაგრძელდება სამომავლოდ. მიმდინარე წელს იმ 12,000 ჰექტარი ტყის ფართობიდან, რომლის ინვენტარიზაცია თბილისში განხორციელდა, მოხდება 20 ჰექტარი ტერიტორიის ბუნებრივი განახლება. თბილისის მერის ხელშეწყობით სტუდენტებისა და ახალგაზრდა სპეციალისტებისათვის კი უცხოელი პროფესორები და ექსპერტები მასტერ-კლასებს და ვორქშოპებს ჩაატარებენ. პროექტები უნივერსიტეტთან თანამშრომლობით უნდა განხორციელდეს. მოგმართავენ ჩვენ უნივერსიტეტები, ესე ვთქვათ, თუ რომელი პროფესორი მასწავლებლები უნდათ რომ ეწვიონ მათ საქართველოში, ისინი სტუდენტებთან ერთად განიხილავენ ხოლმე, ესე ვთქვათ, ამ კანდიდატურებს, შემდეგ მოგმართავენ ქალაქ თბილისის მერიას და ჩვენ უკმაყოფილებთ, ასე ვთქვათ, მათ განცხადებას. მნიშვნელოვანია, რომ საკმაოდ მაღალი რანგის, ესე ვთქვათ, სპეციალისტები იქნებიან თბილისში მოწვეულები და მასში კიდევ ერთხელ გავიმეორებ 1000-მდე სტუდენტი მიიღებს მონაწილეობას, ბუნებრივია მათ ინფორმაცია ექნებათ როგორც უნივერსიტეტებიდან, რომლებშიც ისინი სწავლობენ, ასევე ქალაქ თბილისის მერიიდან, რომელიც იმსწრებათ, ასე ვთქვათ, ანონსირებას გააკეთებს ამ ყველაფრის. აჭარის ტურისტული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ინფორმაციით კი წელს სააგენტოს კონტროლის ჯგუფის მიერ ბათუმში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე 21 სამართალდარღვევაა გამოვლენილი, რის გამოც მესაკუთრეებს შესაბამისი გაფრთხილებები მიეცათ. სააგენტოს ინფორმაციით დაჯერმებულია კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების 5 მეპატრონე, ჩამონათვალით სასტუმრო ინტურისტი უნებართო რეკლამის განთავსებისათვის 10,000 ლარიანი ჯარიმით 10,000 ლარი დაეკისრა ჯარიმა, იგივე სასტუმრო დაჯარიმდა ტერასის კედლის ჩამოჭრის გამო ისევ 10,000 ლარით, მემედ აბაშიძის 9-ში მდებარე შენობის მესაკუთრე უნებართო დაშენებისათვის 5,000 ლარიან ჯარიმას დაექვემდებარება. შეპესე აჭარა წიგნი უნებართო სამუშაოების გამო 10,000 ლარი დაჯარიმდა, მემედ აბაშიძის 50-ში მესაკუთრე ინტერიერში უნებართო სამუშაოებისათვის დამატებით 5,000 ლარი დაჯარიმდა და შეპესე პრესტიჟი ექსტერიერისა და ინტერიერში უნებართო სამუშაოების გამო 10,000 ლარიან ჯარიმას ექვემდებარება. კალთმა ზაზაფაჩულიას სახელობის რიგით მეორე საკალათბურთო მოედანი თბილისის შემდეგ უკვე გორში გახსნა. ლევან თაღიაშვილმა გუშინ ბათუმიდან გორშიც მოახერხა ჩასვლა და პირდაპირ ჩართვით BMG-ს და Facebook-ის მაყურებლებს პირველი ემოციებიც გაუზიარა. ნახლა უკვე საქმიანი დილის დროც გადავსხლათ ყველა დეტალს მისი ურჩი მახავთ. თუკი ქართული ლეგენდარული სპორტსმენების და მით უმეტეს კალათბურთელების ჩამონათვალს გადავხედავთ, ზაზაფაჩულიას სახელსადაგორს აუცილებლად თან ოქროს ასოებით ამოიკითხავთ. სწორედ ამიტომ გორში მისი სახელობის რიგით მეორე სტადიონის გახსნას ასეთი ამბავი მოჰყვა. ავტოგრაფების დარიგების და ფოტოების გადაღების შემდეგ NBA-ის ორგზის ჩემპიონთან გასაუბრება მედიამაც მოახერხეთ და ცოტაოდენი მისი სამომავლო გეგმების შესახებაც შევიტყვეთ. ბევრი მადლობელი ვარ იმ ფაქტით, რომ ესეთი წვილი დახვედრა მომიწეს გორელებმა. მიხარია დღევანდელი დღე, რადგანაც გორში გაიხსნა კალათბურთის მოედანი, ჩემი სახელობის კალათბურთის მოედანი, უკვე ეს მეორე მოედანი არის კალთთან ერთად. ყოველთვის იმას ვიძახდი, რომ ტალანტი ზუსტად იბადება ესეთ მოედანზე. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტი, რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა ბავშვებმა იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრებით. კარგია რომ გამოცდილება მაქვს, რომ თავისუფალი
აგენტობის განცდის უკვე დრო გვიჩვენებს ყველაფერს აქვს თავისი დრო, თუმცა საკმაოდ მჭიდრო კონტაქტზე ვარ ჩემს აგენტთან, რომელიც ყველანაირად ცდილობს, რომ საუკეთესო ადგილი მომიძებნოს ჩემს კარიერაში. დღევანდელი დღეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ 2 წლის წინ ზაზა ფაჩულიასთან ერთად საფუძველი ჩაუყარეთ ამ ინიციატივას, რომელიც კარგი მაგალითია კერძო და საჯარო სექტორის თანამშრომლობის ზაზა ფაჩულიას ეკიდით. ჩვენ კომპანიის გალფის გეგმებში შედის საქართველოს მასშტაბის 20 საკალათბურთო მოედნის გახსნა. შემდეგ გეგმებზე რაც შეეხება ეს ძირითადად დაკავშირებული იქნება ამ ინფრასტრუქტურის მოწყობის. აქ ზაზამ როგორც თავად აღნიშნა, არა მარტო ინფრასტრუქტურის მოწყობის, მაგრამ ამ ინფრასტრუქტურის უკვე ჩართულობის გრძელვადიანად ეს იქნება ქუჩის კალათბურთის ჩემპიონატები მთელი საქართველოს მასშტაბით და წარჩინებული ახალგაზრდა სპორტსმენებისთვის, რომ საშუალება მიეცეთ ზაზას საკალათბურთო აკადემიაში უკვე პროფესიულად სწავლის გაგრძელებას. პირველი სტადიონი გასულ წელს გალფმა ზაზასთან თანამშრომლობის შემდეგ დიღომში იმ უბანში მოაწყო, სადაც ლეგენდარული კალათბურთელი გაიზარდა. სწორედ ამიტომ გორში ხუმრობით ის აზრიც გაჟღერდა, რომ დღეიდან ზაზა უკვე საპატიო გორელი იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროექტი ბოლოსკენ მივიდა გორში, ძალიან მალე სრულად იფუნქციონირებს ზაზა ფაჩულიას სახელობის სპორტული მოედანი. ეს არის გორის მოსახლეობისთვის საჩუქარი. მე ვფიქრობ, რომ წარმატებული, განსაკუთრებულად და განსხვავებული ლამაზი სპორტული სივრცე გვაქვს და რა თქმა უნდა ჯანსაღი ცხოვრების წესი ძალიან მნიშვნელოვანია. სიტყვით გამოსვლის და ოფიციალური ნაწილის დამთავრების შემდეგ უკვე ახალგაზრდების საქმეზე გადავიდნენ და 3-3-ზე კალათბურთიც ითამაშეს. გალფის სამომავლო გეგმები უკვე დასავლეთ საქართველოში ახალი მოედნის გახსნაა და კონკრეტულ ადგილმდებარობას უახლოეს მომავალში გავიგებთ. გალფისა და ზაზა ფაჩულიას ერთობლივი კამპანიის ბოლოს საქართველოში ჯამში 20 საერთაშორისო სტანდარტების მქონე კალათბურთის მოედანი იქნება. თანამედროვე ცხოვრების ტემპში წიგნის კითხვისთვის ვერ გამოყოფილი დროის გამო წუხეს დაწუწუნს ბევრისგან მოისმენთ და გახმოვანებული წიგნები ამ სივრცის ამოვსებაზე მთელ მსოფლიოში დიდი ხნის წინ უკვე იზრუნეს კიდეც. თანამედროვე მსოფლიოში კი, თუმცა საქართველოში მსგავსი შეთავაზებებით განებირებულები არ ყოფილვართ. ამ დრომდე სატესტო რეჟიმში და ახლა უკვე სრულად ხელმისაწვდომი გახმოვანებული ქართული წიგნების იდეის და რეალიზების ამბავს საქმიან მაყურებელს მერაბ მეტრეველთან ერთად მოუყვებით. მერაბი ერთ-ერთი ავტორი არის გუადბუქის თუ სწორად გუდაბუქის პროექტის მენეჯერი გახვალთ ამავე დროს მერაბს სხვა ჟანრში ვიცნობდი და ამ დრომდე, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა ის რესპონდენტი იქნება საქმიანი დილის მაყურებლისათვის. გუდაბუქ.g ეს არის ვებგვერდი, რომელსაც აუცილებლად უნდა ესწრებოდეთ ჩვენი საუბრის შემდეგ, მაგრამ რატომ ამას მერაბი გვეტყვის, მერაბ დილა მშვიდობისა. მე ვნახე საიტი და დაახლოებით კონცეფციასაც მიხვდებოდა მაყურებელი, რაზე გვაქვს საუბარი, მაგრამ შენ საიდან გაგიჩნდა იდეა და რას გულისხმობს სივრცე, რომელზეც აუცილებლად ჩვენ მაყურებელმა უნდა მიაკითხოს და გააკეთოს საკუთარი არჩევანი. ნაწილობრივ შეგვიძლია ისაუბრე, რომ ისეთი ტემპი არის ცხოვრების, რომ ხა სულ წიგნთან ჯდომის დრო არა აქვს ადამიანებს. მოგეხსენებათ და მსოფლიოში უფრო პოპულარული ხდება აუდიო წიგნები, იმიტომ რომ აუდიო წიგნი იძლევა საშუალებას შენ წიგნი წაიკითხო, შემთხვევაში წყალებში ჩავსვათ, ანუ წიგნს მოусმინო, ისეთ სიტუაციებში, როგორც სხვა შემთხვევაში რომ ვერ წაიკითხა უბრალოდ წიგნს, ხო? მაგალითად, შენ შეგიძლია საცობში დგომის დროს წიგნს მოусმინო, თან საჭესთან იჯახ, საჭესთან წიგნს სხვანაირად ვერ წაიკითხო, მაგრამ აუდიო საურის როლში რთულია თუ თქვათ მანქანაში ზიხარ, მანქანა ძალიან ირყევა, თვალისთვის დამღლელია და ექიმები არ გირჩევენ, რომ ხა ავტობუსში ან მანქანაში წიგნი იკითხო. შესაბამისად ამისთვის არის ძალიან კარგი მოსმენა წიგნის საშუალება. ბევრი სხვა სიტუაცია, არ ვიცი, სიარულის დროს მაგალითად წიგნს ვერ წაიკითხავ, მაგრამ ამ შემთხვევაში შეგიძლია თან იარო, თან წიგნს უსმინო და მაგალითად არ ვიცი, ეხა ზაფხული სეზონი წავა პლაჟზე, როცა წამოწეული ხარ და რუჩს იღებ, ამ დროსაც შეგიძლია თან წიგნს მოусმინო. ბევრი სიტუაცია, ხო, ზოგი ამბობს, რომ აი რაღაცა ვისაც წიგნის კითხვა ეზარება, ამას არ ვეთანხმები, ამას სიზარმასესთან არანაირი კავშირი არ აქვს, ეს არ არის იმისთვის, რომ წიგნის კითხვა ეზარება იმას. ეს არის იმისთვის, რომ რაღაც სიტუაციებში, სადაც შენ არ შეგიძლია ფიზიკურად წიგნი წაიკითხო, შენ შეგიძლია წიგნს მოусმინო, ხო? მე ახლა მაგალითად მქონია შემთხვევა, რომ საცობში, იმიტომ რომ ძალიან მარტივია
აპლიკაცია არის, შესაბამისად აერთებ AUX-ის კაბელით შენს მანქანის მაგნიტოფონში და მანქანაში ჩვეულებრივია რა შესაძლებლობა გზოს საუბარი? ეს არის შესაძლებლობა თქვა, რომ ჩამოწერო კომპიუტერში სახლში იკითხო ანუ საიტი არის, როგორც ჩვენ თქვი, Guda Books-ში, Guda ეს წიგნის Guda აქედან წამოვიდა იდეა, აპლიკაციასაც ქვია Guda. შესაბამისად, ვებ-გვერდზე Android-ის და iOS-ის მომხმარებლებსაც და Windows-ისთვისაც არის და როდესაც ჩვენ შედიხარ ვებ-საიტზე, იქ შეგიძლია წიგნები დაათვალე, რომ არის კატალოგის მიხედვით, ამ ეტაპზე გვაქვს 100-ზე მეტი წიგნი ჩაწერილი, იმიტომ რომ ჩაწერა ძალიან შრომატევადი პროცესია, მინდა გითხრათ, ამას პროფესიონალი მსახიობები აკეთებენ, გახმოვანების მსახიობები, მათი ხმები თქვენთვის ნაცნობია, ისინი საქართველოში სწორედ გახმოვანებებზე მუშაობენ, ფილმებზე, სერიალებზე და ასე შემდეგ. ერთი ხმა კითხულობს ერთი ხმა, არა, ჩვეულებრივად ერთი ხმა, ერთი მსახიობი კითხულობს ყოველგვარ რაღაც თამაშის და რაღაც თეატრალიზირებული გახმოვანების გარეშე. ჩვეულებრივად და როგორც მამაშვილს წაუკითხავდა წიგნს დაახლოებით, ასე აი ამ სტილში და საბოლოო ჯამში შენ საიტზე შეგიძლია წიგნი შეარჩიო, იყიდო, წიგნი არის, ყველა წიგნი არის სადღაც 30% იაფი იმაზე, ვიდრე ვთქვათ, ეს არის ნაბეჭდი წიგნი. ამაზე მეტად იაფი ვერ გამოვიდოდა, იმიტომ რომ ვთქვათ ელექტრონული წიგნებისგან განსხვავებით, სადაც შენ დამატებითი ხარჯი არ აქვს, ხო? რაც გაქვს, მაგალითად ნაბეჭდი, ხო, ნაბეჭდი წიგნისთვის რაც გაქვს გამზადებული, იმას უბრალოდ ელექტრონულ სივრცეში ათავსებდა. აქ მსახიობი უნდა დაიქირავო, სტუდია დაიქირავო და მოკლედ ხარჯი აქვს და შესაბამისად ამაზე იაფი ვერ გამოვიდოდა. 30% იაფი მაინც არის ნაბეჭდი წიგნთან შედარებით და ჩვეულებრივად როდესაც საიტზე შედიხარ, არჩევ წიგნს და შემდეგ შენს აპლიკაციაში ჩამოწერ, აპლიკაციაში გაქვს ბიბლიოთეკა, სადაც შენ შეძენილი წიგნები განთავსდება და სადაც გინდა იქ მოусმე. უკვე ანუ ერთ ჩამოწერას თავისთავად საჭირო არის ინტერნეტი, ხო, მაგრამ მე აღარ გჭირდება ინტერნეტ რესურსი იმისათვის, რომ მუდმივად როგორ არჩევ წიგნებს, შენ რამდენიმე თვიარი ამაზე მუშაობ, სატესტო რეჟიმი გავლილი არის ფაქტობრივად და დღეს უკვე სრულიად გამართულად. ხო, ერთი წელია, ვთქვათ, რაც გავუშვით სატესტო რეჟიმში და აქამდე აქტიურ რეკლამას არ ვაკეთებთ, იმიტომ მაინც სატესტო იყო რაღაც ხარვეზების გამოვლენას ვახდენდით, ყველაფერი ტექნიკასთან არის დაკავშირებული, მოგეხსენებათ აპლიკაციაც და შესაბამისად აი ესე ვამუშავებდით, რომ მიგვეყვანა უფრო სრულყოფილ დონემდე და ეხლა უკვე გავუშვით სრულად ეს. ამიტომ, როდესაც ვთქვათ, საიტზე წიგნები შევარჩიეთ ძალიან მარტივი პრინციპით. პალიტრასთან ერთად არის ეს გაკეთებული, პალიტრის პროექტი, ჩემი პალიტრის პროექტია და შესაბამისად გამოცემება პალიტრის რაც არის ის წიგნები, რომელიც ყველაზე მეტად ეყიდებათ დღეს, ან ყველაზე მეტად მოთხოვნადი რაც არის, იმ წიგნებით დავიწყეთ. აქ ჟანრების მრავალფეროვნება არის, საბავშვო ის არის, სათავგადასავლოც არის, ბიზნეს ლიტერატურა არის ძალიან მოთხოვნადია, სხვათა შორის ბიზნეს ლიტერატურა, აუდიო, იმიტომ რომ სატესტო რეჟიმში კი ვართ, მაგრამ სადღაც 200-ზე მეტი წიგნი უკვე გაიყიდა ამ ხნის განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ სატესტო რეჟიმში ვიყავით და თქვენ საიტზე ნახავთ ბესტსელერები, იქ ნახავთ, რომ ჭარბობს, თქვათ, ბიზნეს ლიტერატურაც, მაგრამ ხატრული ლიტერატურაც კლასიკაც არის, ანუ ყველანაირი ჟანრი. ჟანრების მრავალფეროვნება არის. თუნდაც ბავშვს ძილის წინ ჩაურთოს ზღაპრები, ან თუ გაქვთ ესე დაყოფილი, თქვათ, არჩევანი, რომ შესაძლებელი იყოს სხვადასხვა ინტერესის მქონე ადამიანის. ხო, ხარ ამაზე ვსაუბრობდი, რომ შევეცადეთ, რომ ყველა ჟანრი მოგიხსენოთ, იმისა, რომ ჯერ ძალიან ბევრი არა გვაქვს, მე ვთქვი, რომ თვეში აი სადღაც 7 წიგნის დამატებას ვახერხებთ ყოველ თვე. მოვხერხებთ ამისა, ჟანრობრივად ძალიან მრავალფეროვანი არის, იმიტომ რომ მართლაც შევეცადეთ, რომ ყველა სეგმენტისთვის ყოფილიყო პირველივე ეტაპზე გათვალისწინებული და აქედან გამომდინარე, ბავშვებს, დიდებს, ვადარებს, ყველას შეუძლიათ თავისთვის საინტერესო წიგნი იპოვონ ამ საიტზე და ნუ ჩვენ უნებრივია ხა ეს იმაზეც იქნება დამოკიდებული, თუ როგორ რამდენად იქნება ინტერესი მომხმარებლების მხრიდან, მე დარწმუნებული ვარ, რომ იქნება და შესაბამისად თუ ინტერესი იქნება, ჩვენ ყოველ თვე შევავსებთ ბიბლიოთეკას, ანუ ყოველ თვე სადღაც 7-8 წიგნი ახალი დაემატება ბიბლიოთეკას და ეხლა ბესტსელერებს რო უყურებ, ეს არის ნაპოლეონ ჰილის იფიქრე და გამდიდრდი. ხო, ეს ბიზნეს ლიტერატურა, სტივენ კინგის ნათება და ჩარლზ ბუკოვსკის მაკულატურა. აი ეს არის ყველაზე პოპულარული წიგნები, ყოველ შემთხვევაში, რაც მოიცათ წინაც არის კიდე რამდენიმე, მაგრამ მე მგონი. ხო, კი, რამდენიმე არის დაახლოებით 10-მდე ბუკოვსკის, ან ბუკოვსკი ძალიან პოპულარულია და სტალინი 50% მიხეილ ჯავახი. ხო, აი ეს ბიოგრაფიებიც გვაქვს, სხვათა შორის, ანუ ყველა ჟანრი გვაქვს, მათ შორის ცნობილი ადამიანის ბიოგრაფიებიც არის. ბევრი მე უბრალოდ ეთყავს არასწორად გადავედი ბოლო ნაწილზე, ანუ ბევრი ძალიან საინტერესო წიგნი არის და მოთხოვნადი, შტეფან ცვაიგის უცნობი ქალის წერილები, წარმატებული სტარტაპი, მოკეთ ყველანაირი მიმართულებით. როგორ არის გამოხმაურება? გამოხმაურება ამ ეტაპზე არის დადებითი, როგორც გითხარით, სატესტო რეჟიმში როცა იყო ვქონთ, შენიშვნებსაც გვწერდნენ ჩვენი მომხმარებლები, თქვათ რაც მოსწონდათ, მაქსიმალურად გავითვალისწინეთ ეს შენიშვნები და ნუ ახლა ველოდებით კიდევ უფრო მეტ გამოხმაურებას, როცა ახლა ესე ჩაუშვით საბოლოოდ საიტი და მე
მე იმედი მაქვს, რომ მართლაც მოგწერენ თავიანთი სურვილებით შეიძლება მოგწერენ გუდაბუქს აქვს, გუდას აქვს თავისი Facebook გვერდიც, საიტზე შეუძლიათ მოგწერონ და ასევე Facebook-ზე შეუძლიათ ჩვეულებრივად მოგწერონ და მაგალითად სურვილები თქვა თუ რა წიგნი უნდათ რომ იხილონ რომ იყოს ამ საიტზე ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით რომ სურვილებიც გავითვალისწინოთ. და მარტივად ბარათით შესაძლებელი არის ამის ერთხელ მივმით შესაძლებელი არის აპლიკაციაზე მუდმივად არ დაგჭირდებთ განახლება. წარმატებით მე რა კიდევ ხომ არ აპირებთ რამე სიახლეების შეთავაზებაზე დამატებას გარდა იმ სურვილებისა რომელიც შესაძლოა რომ გამოხმაურებით თქვა და ამ ეტაპზე ჩვენი მიზანია რომ რაც შეიძლება შევავსოთ ბიბლიოთეკა და რაც შეიძლება ბევრი არჩევანი გქონდეთ ადამიანს მე ვთქვი რომ საქართველოში უცხოეთში არის ძალიან პოპულარული თქვა ინგლისურად ძალიან ბევრი წიგნი რუსულადაც ძალიან ბევრი აუდიო წიგნი არსებობს იმიტომ წლებია ეს რაც პრაქტიკა აქვთ მათ და ბევრი წლის განმავლობაში დააგროვდა წიგნები და ჩვენ რადგან ხავიწყებ საქართველოშიც იყო რამდენიმე მცდელობა აქამდეც მაგრამ რატომღაც ესე ბოლომდე ვერ მივიდა ეს საქმე მე იმედი მაქვს რომ ჩვენ ესე ბოლომდე მივიყვანთ და ძალიან დიდ ბიბლიოთეკას გავაკეთებთ აუდიო წიგნების და ადამიანებისთვის უფრო გამარტივდება წიგნთან ურთიერთობა მე ვყვებოდი ერთ ეპიზოდს მაგალითად გქონია შემთხვევა როცა საცობში ვიდექი და ბოლოს გული დამწყარო საცობი დასრულდა იმიტომ რომ საინტერესო ადგილზე მომიწია წიგნის გაწყვეტა და შესაბამისად ანუ საცობი ჩვენთვის შეიძლება საინტერესო გახდეს თუ ნებისმიერ წუთი რომელიც შეიძლება ძალიან საინტერესო ურთიერთობა, ამიტომ ყველაფერს თავისი აქვს დადებითი მხარე, ასე. წარმატებებს გისურვებ ნამდვილად არჩეულობრივი პროექტები და იმედი მაქვს რომ უკვე შევძლებთ მეტ გამოხმაურებაზე საქმე ინტერის ეთერშიც გამოხმაურებები კიდევ დამატებით ჩვენი მაყურებლებისათვის გავაახლოთ და ველოდებით ახალ წიგნებსაც, თუმცა ჯერ არსებულები უნდა ჩამოვწერო მე მგონი და პირველ რიგში აპლიკაცია რომელიც თქვენს ტელეფონში შეიძლება აღმოჩნდეს და ნებისმიერ დროს შეგიძლიათ რომ ძალიან საინტერესო ლიტერატურას უსმენდეთ, რასაც არ უნდა აკეთებდეთ, რითიც არ უნდა იყოთ დაკავებული, ეს იქნება რავი დილის ვარჯიში ან საღამოს განტვირთვის პერიოდი, გზა თუ შედარებით გრძელ მასშტაბიანი მოგზაურობა თქვენთვის. მოკლედ ზაფხული არის და განსაკუთრებით საინტერესო იქნება გუდაბუქ-ჯიზე თქვენი სტუმრობა. მე მეტრეოს პროექტის მენეჯერს მესმისლობთ საქმე ინტერეს ეთერში. ახლა რეკლამა გულდება წინ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები რუსული ავიასანქციების ფონზე მოკლევადიან პერიოდში იმ ქვეყნებზე საუბრობენ, საიდანაც ტურისტების მოზიდვა ყველაზე პერსპექტიულია. მათ შორის სახელდება ირანი, არაბეთის ქვეყნები და ინდოეთი, სადაც მზად არიან, რომ დღესვე ჩამოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში, თუმცა მათ სავიზო რეჟიმის თემა აფერხებთ და ეშინიათ დეპორტაციის. ამბობენ, რომ ისინი ერთხელ უკვე გააბრუნეს და არ აქვთ გარანტია, რომ იგივე არ მოხდება. საზღვრიდან მასიური გაბრუნება კი ამ ადამიანებისათვის დამცირების ტოლფასი აღმოჩნდა და ახლა უკვე რთულია მათი უკან შემოტრიალება. საქართველოსაგან. სწორედ ამ თემაზე სასაუბროდ უნდა შემოგვიერთდეს მარიამ ადამია პირდაპირ ეთერში. რა თქმა უნდა, სტუმართან ერთად მარიამ დილომშვიდობისა და მივესალმები შეწყებას. ანა ყველა ერთხმად აღიარებს, რომ წელს რთული იქნება ევროპელი ტურისტების მოზიდვა ქვეყანაში, გამომდინარე იქედან, რომ ისინი ერთი წლით ადრე გეგმავენ ტურებს და ასე სწრაფად გადაწყვეტილებებს არ იღებენ, რომ ადგენენ და ერთ დღეში ჩამოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში, ამიტომაც აქცენტი გასაკეთებელია იმ ქვეყნებზე, რომლებიც გადაწყვეტილებებს შედარებით სპონტანურად იღებენ და შესაძლებელია მათი მოზიდვა მიმდინარე წლის ზაფხულშიც, იმისათვის რომ ტურისტული
სეზონი არ ჩავარდეს. ასეთი ქვეყნები კი ირანი, ინდოეთი და არაბეთის ქვეყნებია, ამიტომაც ახლა უნდა ვიმუშაოთ იმ პრობლემების მოგვარებაზე, რაც მათთან დაკავშირებით არსებობს. Როგორ არის შესაძლებელი ტურისტების შემოbrunება ამ ქვეყნებიდან და რა სახის მარკეტინგული კამპანიებია დასაგეგმით, თემაზე სასაუბროთ ტურისტული სააგენტოს Check-in Travel-ის დამფუძნებელსა და დირექტორს ია გედევანიშვილს უმასპინძლებ პირდაპირ ეთერში დილამშვიდობისა. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. მოკლედ რომ მოვყვეთ რა ხდება ბაზარზე, რატომ რამდენად ობიექტურია ის მიზეზები, რატომაც არ უშვებენ ამ ქვეყნებიდან ტურისტებს საქართველოში და ზოგადად რა პრობლემების წინაშე ვდგავართ. პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ გადაცემაში. საქმე იმაშია რომ ჩვენ არ ვიცით რატომ არ უშვებენ ჩვენ ტურისტებს საზღვარზე. ძალიან მძიმე თემაა ჩვენთვის, პასუხს არავინ არ გვცემს არც ჩვენ არც ჩვენ ტურისტებს. შეურაცხყოფილები ბრუნდებიან თავის ქვეყანაში და საერთოდ აღარ უნდათ მოხედვა საქართველოსთან. რეალურად რამდენად ობიექტური, ანუ გამტერიქნან თუ კი აძლევენ მათ ვიზას ონლაინ გზების მეშვეობით, მაშინ რატომ არ აბუნებენ? არის თუ არა რაიმე შეცდომა დაშვებული, როდესაც საქმე იმაშია, დიახ. თქვენ თუ ვიზა გაეცით უკვე და ის ვიზა უკვე გაცემულია და ადამიანს აქვს ვიზა და იმ ვიზით ქვეყანაში შემოდის, ესე იგი ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე აქ ნებართვა. რანაირად ვაჩერებთ მე აქ და არც ვუხსნით და ისე ვაბრუნებთ უკან. მე თუ ადამიანს ვიზა უკვე მივანიჭე, ის ვიზა უკვე აქვს. ხო სწორია? თქვენ როცა შენგენის ვიზა გქონდათ, თქვენ უპრობლემოდ შედიოდით ევროპაში. როცა ეგ საჭირო იყო. რატომ უნდა იყოს გაჩერებული ჩვენი სტუმარი, რომელიც ჩვენ ძალიან დიდი ძალისხმევით ჩამოგვყავს, ანუ არ უნდათ ჩამოსვლა პრაქტიკულად საქართველოში, იმიტომ რომ შეურაცხყოფილები არიან. ჩვენც ვიქნებოდით შეურაცხყოფილები, ხო ესეა ნამდვილად. ანუ ძალიან ცუდ დღეში აღმოჩნდით ჩვენს, ჩვენი პარტნიორებიც და მათი სტუმრებიც. თქვენ ხშირად ხვდებით სახელმწიფოს, ანუ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, რას გეუბნებათ ის რა მიზეზებს ასახავს და არის თუ არა მოლოდინი რომ გამარტივდეს სავიზო ურთიერთობები? ნამდვილად ხვდებით, ხშირად თუ არ ხშირად ხვდებით ჩვენ დეპარტამენტს და ძალიან ცდილობენ რომ დაგვიდნენ მხარში ნამდვილად, მაგრამ მაგას უნდა სახელმწიფოს სურვილი ნამდვილად ჯერ სურვილი მე მხარდაჭერა და ნამდვილად უნდა დიდი ძალისხმევას ჩვენი დეპარტამენტის და ჩვენი სამინისტროების ვისაც ეს ეხება საერთოდ საკითხი რომ ეს გამარტივდეს არ მოიხსნას ვიზა არავინ არ იძახის ვიზის მოხსნაზე უბრალოდ გამარტივდეს ეგ ვიზა აი ამ კომუნიკაციისას ამ სურვილის წინაპირობა რა შეიძლება გახდეს რა არის არგუმენტი იმის რომ ეს სურვილი არ არსებობს რა არის არგუმენტი იმის რომ თქვა დღეს ეს სიტუაცია არის რაც არის და ეს პრობლემები შეიქმნა რაც შეიქმნა ვერაფერს ვერ გეტყვით იმიტომ რომ ჩვენ ნამდვილად არ ვიცით რატომ მოხდა ეს რატო ხდება ეს და როდის მოიხსნება ეგ პრობლემა ანუ ყოველგვარი მიზეზის გარეშე სასაზღვრო პოლიცია ასე აბრუნებს ტურისტებს სამწუხაროდ ესეა რაც შეეხება მათგან მიღებულ ინფორმაციას, უკვე ამ არსებული ფაქტების შემდეგ ჩვენ ვისაუბრეთ, რომ სხვადასხვა თქვა ტურისტულ კომპანიებთან კომუნიკაციის შემდეგ, რომ ისინი არიან განაწყენებულები, შეურაცხყოფილები და ეს პრობლემას ქმნის არა მხოლოდ უშუალოდ იმ ადამიანისთვის, ვინც თქვა ერთხელ უკვე იყო და უკან გააბრუნეს, არამედ მის გარშემო ადამიანებსაც, ვისაც უყვებიან, ხო, ყველას. რამდენად მასიური არის ასეთი პრობლემა და ეს არის თუ რა ერთადერთი პრობლემა საქართველოსთან დაკავშირებით, იგივე ირანელი ტურისტების მხრიდან. იცით რა, მე მარიამ უთხარი რომ მე ინდოეთის შეხება უბრალოდ არა მაგ ბაზართან, მე მაგ შეხება ინდოეთის ბაზართან და ძალიან პრობლემატურია დღესდღეობით ეგ ბაზარი, ნუ ძალიან. აი ეხლა ყავს აი მარიამსაც უთხარი რომ 230 კაციანი ჯგუფი მელოდება მოლოდინის რეჟიმში ვართ ეხლა ზუსტად სანამ ეს პრობლემა გადაწყდება. არ გადაწყდება პრობლემა, ვერ ჩამოვიყვან უბრალოდ და ეგეთი ჯგუფი მაგ ბევრი ეხლა. ზუსტად მოლოდინის რეჟიმში არის ჩემი პარტნიორები. მე და ის სტუმრები, რომელსაც დაგეგმილი აქვს ყველაფერი, ფულის გადახდილი აქვს პრაქტიკულად, მაგრამ არიციან ჩამოვლენ თუ არა. თქვენ ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციამ ერთხელ გითხრათ, რომ თუ კი ამ ტურისტებს აქვთ შენგენის ვიზა, ანუ ეს გარკვეულწილად არის თუ არა გამარტივება თქვენთვის, რომ მოიზიდოთ ტურისტი ამ ქვეყნებიდან? ეგ ჩვენთვის არ არის. საინტერესო თემა ნამდვილად ჩვენ გვჭირდება გამარტივებული რეჟიმი და არა ის წინაპირობები. კრიტერიუმები ჩამოთვლილი უფრო ზუსტად ვიდრე თქვა რაღაც სხვა ქვეყნის ვიზა, სხვა ზონის ვიზა. ნუ გაურკვეველია ნამდვილად რატო ხდება კონკრეტულად მაგ თავს ეგეთი რაღაცა. აბსოლუტურად.
თუ კი ეს პრობლემები არ არსებობს, დაახლოებით რა მასშტაბის ზრდა შეიძლება ქონდეს თქვენ დაასახელეთ თქვა იგივე 200 კაციანი ჯგუფი და ასე შემდეგ, მაგრამ აი ცოტა 3 თვის პერსპექტივაში რო შევხედოთ, ზრდა კონკრეტულად თქვენი კომპანიის შემთხვევაში რამდენი პროცენტიანი შეიძლება იყოს შემოყვანილი ტურისტებისა? მიახლოებით 50-70%-მდე იქნება. გაორმაგებაზე შეგვიძლია რომ გასამაგებაზე შეგვიძლია ლაპარაკი თუ ეს გამარტივდება და ეს მოხდება ამ თვეს, მომავალ თვეს მაქსიმუმ. ანუ შესაძლებელია რომ მიმდინარე წლის ზაფხულში მოვიზიდოთ რა ტიპის არ ჩავარდეს ტურისტული სეზონი. არ ჩავარდება ტურისტული სეზონი თუ ეს წინაპირობა იქნება. რა ტიპის ტურისტები შემოდიან ამ ქვეყნებიდან? რა ინტერესები აქვთ? და არ საუბრობ მხოლოდ მაღალხარჯველ უნარიანობაზე ან სამწუხაროდ მე არ მუშაობ სხვა ტურისტებთან. მე მუშაობ პრემიუმ კლასის ბაზარზე და მე არ მყავს დაბალი სეგმენტი. არა, უბრალოდ მეტეს რა ინტერესებთ მათ? ეს არის საზღვაო კურორტები თუ არა, საზღვაო კურორტები მაგათ ნაკლებად აინტერესებთ. ეგ არის მთა, ეგ არის სეიგნობა, ტრეკინგები, ნაკლებად კვება, ნაკლებად ღვინო, მაგრამ თუმცა ესეც არის. და ანუ როგორ არის შესაძლებელი ამ პრობლემების გადაჭრა? ანუ მხოლოდ გამარტივებაზეა საუბარი თუ კიდე არის გარკვეული წინაპირობები იმისთვის რომ მოგვარდეს რომ უფრო მეტი მოზიდვა შეუძლოთ და როგორი არის თქვენი მოლოდინები? ჩვენ მოლოდინი გვაქვს იმისა, რომ სახელმწიფო დაგვეხმარება პირველ რიგში, როგორც დაგვეხმარება ჩვენი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია უფრო გაავრცელებენ საქართველოზე ინფორმაციას მაგ ქვეყნებში, არ იქნება ეგ ცუდი და მივიღებთ მონაწილეობას უფრო მეტ გამოფენაში, რომელიც ჩატარდება ზუსტად ამ ქვეყნებში. და ეგ ნამდვილად დაგვეხმარება საქართველოს პოპულარიზაციაში. აი, როცა იყო შეთავაზება ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისათვის, რომ რაღაცა ფრენები დაინიშნოს, პირდაპირ ჩარტერები იყოს, მეორე მხრივ ამასთან 10 პუნქტიან გეგმასთან ერთად გაჩნდნენ ოპონირების რეჟიმში ყოფილი ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ჯერ გჭირდება სანამ კონკრეტული რეისები დაინიშნება იმ კონკრეტულ სამიზნე აუდიტორიისათვის სარეკლამო კამპანიების გაკეთება. თქვენ ფაქტობრივად ყველაფერი დაასახელეთ ახლა, მაგრამ მაინტერესებს ინდოეთში რამდენად არის ინფორმირებული პოტენციური ტურისტი საქართველოს შესახებ, ამ მხრივ ფრენების სიმარტივე რას დაგვეხმარებოდა, ჩვენ რას მოგცემდა და თქვათ ინფორმაციული კამპანიები, მარკეტინგული კამპანიები რა მიმართულებით გჭირდება ამ კონკრეტული ბაზრისათვის? ესე იგი, ეგ ინდოეთიდან ავიაკომპანია აპირებს როგორც ჩვენ ვიცით შემოსვლას, ოღონდ ეგ იქნება მომავალი წლის თებერვლიდან და იქამდე ჩვენ ინდიგოზია საუბარი დიახ და ჩვენ იქამდე ნამდვილად გვაქვს საკმაოდ დიდი დრო იმისთვის, რომ გავაკეთოთ კარგი სარეკლამო კომპანია ინდოეთს გულისხმობენ. ანუ საჭიროება დღეს არის ამ ინფორმაცია მათ ჭირდება. ნამდვილად არის მაგის საჭიროება, იმიტომ რომ ინდოეთი ძალიან დიდია ჯერ ერთი და იქ ძალიან ბევრი ტურისტი დღესდღეობით არსებობს, რომელიც დაინტერესებული არის მოგზაურობით და უნდა შევატრიალოთ ეგენი ჩვენსკენ. ქონიათ თუ არა შეხვედრა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და დაგიყენებიათ თუ არა ეს საკითხი ანუ შეხვედრების? არა, ეგ შეხვედრა ჩვენ არ გქონიათ. ყოველ შემთხვევაში მე არ ვიცი მაგ თემის შესახებ არაფერი და ძალიან ველოდებით ამ შეხვედრას სინამდვილეში. და არის თუ არა შესაძლებელი რომ ანუ ასე სპონტანურად დაგეგმონ ამ ქვეყნებიდან ტურისტებმა იმისაც ანუ როგორც საქართველოში ვახსენე ხო ევროპელი ტურისტები არ ხასიათდებიან ასე სპონტანური დაგეგმით და რამდენად არის შესაძლებელი რომ ეს ტურისტები მოვატრიალოთ ჩვენსკენ ანუ ინდოეთს და არაბულ ქვეყნებს გულისხმობ რომ მეტი შემოვიდეს და ანუ უშუალოდ თქვენ რა ციფრებზე გაქვთ გათვლა მიმდინარე წლის ზაფხულში? ციფრებს მაინც ახლა არ მინდა რომ დაგისახელოთ, იმიტომ რომ არ გამომივიდეს ანდრაბახი ანდყვილი, არ არის ერთ მიზანშეწონილი დღეს. ნამდვილად დარწმუნებული ვარ იმაში, თუ ეს ყველაფერი მოხდა, რაც ჩვენ ვითხოვთ და ანუ გამარტივებულ წესს, ნამდვილად ეგენი ჩამოვლენ ძალიან სწრაფად. ეგ არ არიან ევროპელები, რომელიც გათვლა აქვთ ერთ წელიწადში ჩამოვლენ და ორ წელიწადში უნდა დაგეგმონ. არა, ეგენი გეგმავენ სწრაფად და სწრაფად მოდიან. და თავად ეშინიათ თუ უბრალოდ გეუბნებიან რომ აიღეთ პასუხისგებლობა და ჩამოვარდეთ. ეშინია კომპანიას რომ არ ჩავარდეს უხერხულ მდგომარეობაში უბრალოდ და ეგ არის ნამდვილად ზარალი უკვე და ზარალი არის სერიოზული. კომპანია ითხოვს რომ ჩვენ დავდგეთ, ჩვენ ავიღოთ ეს პასუხისგებლობა ჩვენ თავზე, ჩვენ მაგას ვერ ავიღებთ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცდება ჩვენ პასუხისგებლობას ეგ საკითხი. ქონია შემთხვევა, როდესაც თქვენ ჩამოგიყვანეთ ტურისტები და საზღვარზე არ შემოუშვათ? არა. მადლობა უფალს ეგეთი რაღაცა ნამდვილად არ მომხდარა, მაგრამ არც მყავდა ეგეთი რაოდენობის ჯგუფები იყო, სულ 10-20 კაცი იყო და პრობლემა არ ქონია, იმიტომ რომ ეგენი დუბაიდან მოდიოდნენ. მაგათ ყველას ჰქონდათ იქ სამუშაო ვიზები და ეგ საკმარისია იმისთვის, რომ საქართველოში უვიზოთ შემოვიდეს.
და რაც შეეხება ინდოეთს, ანუ თქვენ ახსენეთ, რომ აღამხარჯულუნ არიან ტურისტებზე მუშაობთ. ძირითადად რა ინტერესები აქვს, ანუ ანამაც თქვა, აი თქვენ ახსენეთ ჩემთან საუბარში, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის და ანუ მაღალი რანგის წარმომადგენლები ჩამოდიან, რა აინტერესებთ ჩვენს ქვეყანაში კონკრეტულად რომ გითხრათ? ძალიან ბევრი სმენიათ უბრალოდ ჩვენ ქვეყანაზე და უნდათ ნახვა. ქვეყანაში აი იგივე მომსახურების სექტორი. მომსახურება ნამდვილად კარგია, ჩვენ ძალიან მაღალი ხარისხის მომსახურება გვაქვს, იმიტომ რომ პრემიუმ კლასია და X2 არ შეიძლება. უსაფრთხოება ქვეყანაში არის დაცული, თქვენც იცით, მეც ვიცი, შვიდად ვართ ამ საკითხში. ცოტა გვიჭირს სამზარეულოში, იმიტომ რომ ინდოელები ცოტა მძიმედ მიირთმევენ ქართულ კერძებს, თუმცა მაინც აინტერესებთ სინამდვილეში, მაგრამ უფრო ითხოვენ თავიანთ კერძებს. თან ჩვენ მუშაობთ პარტნიორებთან ერთად, რომელიც არის სომხეთის კომპანიები, აზერბაიჯანის კომპანიები. და ტურებს ჩვენ ვაკეთებთ მულტიქვეხნის. ანუ ეს მარტო საქართველოს ლაპარაკი არ არის. ეგ ტურისტი რომელიც ჩამოდის საქართველოში, მე მიემგზავრება ან აზერბაიჯანში, ან ერევანში. იქ რა მდგომარეობაა საზღვარზე? უპრობლემოდ შედიან. საერთოდ უპრობლემოდ გამარტივებული რეჟიმი აქვთ. იმიტომ რომ გვექნება ტურიზმის ადმინისტრაციისგან ამაზე პასუხი და იქნება გამოხმაურება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მithumetes ამ რეალობაში, რომ ასეთი მასშტაბის ტურები დაიგეგმოს საქართველოში და ახალი ბაზრები იყოს ათვისებული და მე წარმატებას გისურვებ. მადლობა და მადლობა მხარდაჭერისთვის. ძალიან სერიოზული მხარდაჭერა ესეა ჩვენთვის. მადლობა. მე მაყურებელს შევხსენებ, რომ იაგედევანიშვილი ტურისტული სააგენტო Check-in Travel-ის დამფუძნებელი და დირექტორი იყო ჩვენთან სტუმრად და საქართველოსდან უკვე გადავინაცვლოთ მსოფლიოში, სადაც ქვეყნები ტურისტებს როგორც წესი ღირსშესანიშნავებით სანიშნაობებით ძვირადღირებული სასტუმროებითა და კვების ობიექტებით იზიდავენ, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ადამიანები ქალაქში განსხვავებული და უცნაური სასტუმროს დასათვალიერებლად და საცხოვრებლად ჩადიან. მთავარი მიზანი კი განსხვავებული შეგრძნებები, ემოციები და დაუვიწყარი მოგონებების ახალდება. სად არის შესაძლებელი არატრადიციულად დასვენება და როგორია სასტუმროები, რომლებიც მსოფლიოს ყველაზე უცნაურთა რეიტინგში სახელდებიან, დეტალები ვნახოთ უკვე ჩვენს სიუჟეტში. განსხვავებული ემოციების, შეგრძნებებისა და დაუვიწყარი მოგონებების მაძიებელი ადამიანებისთვის მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში მოიძებნება სასტუმრო, რომელიც თავის ფუნქციასთან ერთად ქალაქის ღირსშესანიშნაობის დატვირთვასაც ატარებს. მაგალითად, თუ კი მოგზაურობის პარალელურად წიგნის კითხვაც გიყვართ, მაშინ ინსბრუკში ან იაპონიის 6 ქალაქში, მათ შორის ტოკიოში, Book and Beds უნდა ესტუმროთ, რომელიც სასტუმრო ბიბლიოთეკაა და ნამდვილი სამოთხეა წიგნის მოყვარულებისთვის. სტუმრებს ინტერესიდან გამომდინარე შეუძლიათ შეარჩიონ თარო, სადაც სასურველ წიგნებთან ერთად დახვდება ყველა ის აუცილებელი პირობა და კომფორტი, რაც ტურისტს სჭირდება. რაც შეეხება ღირებულებას, აგვისტოს პერიოდში ერთი ღამის გატარება 98 ლარი დაგიჯდებათ. თუ კი მისტიკურ ტყეში ღამის გათენება და გარკვეული პერიოდით ზღაპარში ცხოვრების სურვილი გაქვთ, შვეიცარია ამის საშუალებას გაძლევთ და გეპატიჟებათ სოკოს ან კანაფის ფორმის სასტუმროში, რომელიც ჯამში 4 ადამიანს იტევს და გამოირჩევა კომფორტული და ლამაზი ინტერიერ-ექსტერიერით. ხოლო თუ სიმაღლის შიში არ გაქვთ და ექსტრემალური დასვენების მოყვარულიც ხართ, სპეციალურად თქვენთვის ამსტერდამში სასტუმრო ამძეგრანზე შეიქმნა, სადაც ერთი ღამე 2 ადგილიან ნომერში 1700 ლარი დაგიჯდებათ. მისი სიმაღლე ჯამში 45 მეტრია, ხოლო თავად ოთახი კეთილმოწყობილია პანორამული ხედებით, ჯაკუზითა და არსებული კომფორტის ელემენტებით. თანამედროვე სამყაროში დასვენება უცხო პლანეტელებთან ერთად კაფსულაშიც არის უკვე შესაძლებელი. ამისათვის მოგზაურობა ლონდონში უნდა დაგეგმოთ, სადაც სრულიად მოწყდებით რეალურ სამყაროს და ბავშვობის ოცნებასაც, თუ კი ის კოსმოსში მოგზაურობას გულისხმობთ და ნაწილობრივ აიხდენთ. ასე რომ ნებისმიერ შემთხვევაში სამშობლოში დაუვიწყარი მოგონებებითა და განსხვავებული ემოციებით დაბრუნდებით ლონდონიდან. კიდევ ერთი უცნაური სასტუმრო დიდ ბრიტანეთში ხეზია ჩამოკიდებული და სტუმრებს საშუალებას აძლევს მიწიდან 3 მეტრზე უზარმაზარ ბურთში გაატარონ შვებულება. ნომერში განთავსებულია საძინებელი, სამზარეულო და აბაზანა. მისი მთავარი უპირატესობა კი არის ის, რომ სრულიად მოწყვეტილია ქალაქის ხმაურს და ბუნებაში. მდინარის პირას მდებარეობს, საიდანაც კარგად ჩანს მზის ამოსვლა და პანორამული ხედები. კიდევ ერთი განსხვავებული სასტუმრო ჩილეში, ტყეში ღრმად შეჭრილი ვულკანია, სადაც ერთი ღამის ფასი 678 ლარია. თავდაპირველად შეიძლება ის რეალური ვულკანი გეგონეთ, თუმცა აქ ყველაფერი ადამიანის მიერ არის შექმნილი და განსაკუთრებით იზიდავს ჰობიტის ისტორიის მოყვარულ ადამიანებს. როგორც ტურისტები ყვებიან, ეს არის ერთ-ერთი დაუვიწყარი ადგილი და სანახაობა, რომელიც ჩილეში ვიზიტისას აუცილებლად უნდა ნახოთ.
გადაკეტილი ცენტრალური გამზირის ფონზე თბილისის მერისათვის ჭავჭავაძის სარეაბილიტაციო პროექტი არც ერთადერთი მიმდინარეა და არც ტემპის გაჩერების წინაპირობა შექმნილა. დედაქალაქის გუშინდელ ხტომაზე კახაკალაძემ კიდევ ერთი 15 მილიონიანი პროექტი დაანონსა. თბილისის მერის განცხადებით პროექტი თბილისის ტბიდან ჩამოსასვლელი ალტერნატიული გზის მშენებლობას გულისხმობს. გზა, რომელიც ჯამში 15 მილიონ ლარით ჯდება, ვეფხი და მოყმის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიას დაუკავშირდება. ირაკლი ბენდალიანი თბილისის მერის მოადგილე გვერდება. თემას ასაუბროთ პირდაპირ ეთერში. ბატონო ირაკლი, დილა მშვიდობის მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დასაწყისში ამ პროექტის თაობაზე რომ გითხრათ მეტი დეტალი, როდის გამოცხადდება ტენდერი და რა სელუდებით იდეაში რა ტიპის განმუხტვა უნდა შეიტანოს სატრანსპორტო მოძრაობაში ამ პროექტმა დედაქალაქში. მივესალმებით ჩვენს მაყურებლებს. რაც შეეხება ამ პროექტს, ჩვენ უკვე გუშინდელ თავრობის ხტომაზე განვაცხადეთ, რომ ამის შესაბამისი სატენდერო პროცედურები დასრულებული არის. გამარჯვებული კომპანია გამოვლენილი ყავს, რომელთანაც შეშეცვლება გაფორმებული არის. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დაახლოებით 15 მილიონიანი პროექტი არის და ესეთი აუცილებელი პირობა იყო დედაქალაქისთვის ამ პროექტის განხორციელება, ვინაიდან როგორც ვიცით, ზოგადად ლისის მიმდებარე დასწრებულ უბნებში ანუ განაშენიანება ინტენსიურად მიმდინარეობს, ასევე მანქანების ნაკადი იზრდება მაგ მიმართულებით და აუცილებელი იყო მთელი ეს ნაკადი ახალი სამარშრუტო გზით დაგვეკავშირებინა დედაქალაქის ცენტრთან. შესაბამისად, ჩვენ გუშინაც მთავრობის ხტომაზე, რომ დაახლოებით 2-დან 3 კვირის ვადაში დაიწყება უკვე ფიზიკური სამშენებლო სამუშაოები, იქამდე უნდა მოხდეს კონკრეტული ესკიზების და ტრაექტორიის შეთანხმება ჩვენთან, მერიასთან. შუქში დასრულდება ეს სამუშაოები და ამ პროექტის ღირებულება, როგორც უკვე შეეძლოთ 15 მილიონს. თვეში გამოდის, რომ 2020 წლის იანვრის ბოლოს, თებერვლის შუა რიცხვებში, მოდი ასე ვთქვათ, ეს ახალი გზა უკვე უნდა იყოს გახსნილი? ეს ახალი გზა უნდა იყოს დასრულებული, რომელიც იქნება 4-ზოლიანი, ასევე ორი მიმართულებით იქნება 2-ზოლიანი, ბეტონის გზა იქნება ახალი ლესანათები მოწყობილი, სანიაღვრე სისტემა, თანამედროვე სტანდარტის გზა გაკეთება, რომელიც როგორც თქვენ აღნიშნეთ, იანვრის ბოლოს უკვე დასრულებული იქნება და მოქალაქეებს შეეძლება ამ გზის სარგებლობა. მე ისიც თქვი, სანამ თქვენთან საუბარს დავიწყებთ, რომ ეს არ იქნება ერთადერთი თქვათ პლუს პროექტი, რომელიც თბილისის მერისათვის დღეს ერთიან გეგმაში ზის. ჯამში დღეისათვის ჭავჭავაძის გამზირი ერთი პროექტია, მაგრამ კიდევ რამდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს სამუშაოები. სულ რამდენი და რა ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტები გაქვთ დღეს თბილისში დაწყებული ან მიმდინარე? ჩვენ წლევანდელი წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული გვაქვს დაახლოებით 450 მილიონი ლარი ინფრასტრუქტურული მიმართულებით. როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, ანუ ეს არ არის ერთადერთი პროექტი, ჩვენ მოსახლეობა მიცის, რომ თბილისის თითქმის ყველა რაიონში მიმდინარეობს აქტიური სამუშაოები, თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ან ახალი პროექტის დაწყება, ან დასრულება და ასე შემდეგ. მაგალითად, შემიძლია ვთქვა იგივე ჭავჭავაძის გამზირი, კანდელაკის ქუჩა, კახეთის გზატკეცილი, ცენტრალური ზოლები, რომელიც ასევე მასშტაბური პროექტი არის, ასევე განის რაიონში გვაქვს იზანიშვილი და ვეკუას ქუჩების რეაბილიტაცია და უამრავი პროექტი გვაქვს, რომელიც ქალაქს ეთყობა, რომ წელს უკვე გაცილებით დიდი მასშტაბი არის. 2019 წლის პროექტების პრეზენტაციისას, როცა გაიმართა, მაშინ დასახელდა 3 გვირაბი იყო. იქ ელბაქიძის, ვარდების მოედნის ქვეშ და გმირთა მოედნის ქვეშ მოწესრიგება ამ გვირაბების. თუ ესწრება ეს სამუშაოები 2019 წელს? ამ მიმართულებით ჩვენ უკვე ორჯერ ხოდა ტენდერი გამოცხადებული ამ გვირაბებთან დაკავშირებით, თუმცა ორივეში მიიღო ისეთმა პრეტენდენტმა მონაწილეობა, რომელმაც ვერ დააკმაყოფილა ჩვენი მოთხოვნები და მოხდა ამ პრეტენდენტის კვალიფიკაცია. ჩვენ ახლა ხელმეორედ გვაქვს უკვე ეს ტენდერები გამოცხადებული და ახლობით 3-დან 4 თვემდე ჭირდება ამ გვირაბების რეაბილიტაციას და თუ სატენდერო პროცედურები დროულად დასრულდება და მოხდება კვალიფიციური მიწოდებლის გამოვლენა, მაშინ წლის ბოლომდე იქნება სამუშაოები შესრულებული. დღეს მიმდინარე პროექტებზე შეგიძლიათ გითხრათ, არის თუ არა სადმე შეფერხება ან გეგმის თქვათ აცდენა, თუ არსებობს რაიმე თქვათ ამ მიმართულებით ინფორმაცია უკვე, რომ შეიძლება რომელიმე პროექტის დასრულების ვადა გადაიწიოს?
მაგ მიმართულებით ამ ფორმით ინფორმაცია არ აქვს რომელიმე ვერ დასრულდეს ან ვადაში ვერ დასრულდეს, თუმცა ბუნებრივია არის ხოლმე ამ მასშტაბის სამუშაოების და შესყიდვების დროს არის კონკრეტული გამონაკლისები კომპანიებს გულისხმობთ, ვინც ვერა ცნობიერებენ ბოლომდე მათზე ნაკლის პასუხისმგებლობას, არ იქცევიან სწორად და შესაბამისად ჩვენ მათ მიმართ ვატარებთ ხოლმე საგარეიმო სანქციებს და გქონდა მათ შორის გასუქებას გამოდენიმე შემთხვევა მიმართეთ შესყიდვების სააგენტოს გაუწვდეთ ამ კომპანიებს ხელშეკრულებები და მოხდა მათი შეყვანა შავსიაში. ასევე მე მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო ამ ეთერით და ყველა კომპანიას ვთხოვო და მოუწოდო რომ ყველა მაქსიმალურად გაანალიზოს მასზე დაკისრებული ვალდებულებები და ფინანსურად შეასრულონ მერიდან აღებული ვალდებულებები. ბატონო ირაკლი, კიდევ ერთი ნაწილი ყველაზე საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ამ პროექტსაც და მის დაანონსებასაც მიწის ქვეშ გზის ჩატანის სამუშაოები, ერთი კრწანისის ნაწილი იყო, მეორე თუ არ ვცდები იყო მარჯვენა სანაპიროს ნაწილზეც უნდა იდეა იყო ასეთი რომ გაკეთებული იყო მიწის ქვეშ გზა, შესაბამისად ზედა ტერიტორია გამოყენებული იყო რეკრეაციისთვის. რა ხდება ამ მიმართულებით, არის თუ არა რაიმე სიახლეები? ამ მიმართულებითაც ჩვენ აქტიურად მუშაობთ. თბილისის განვითარების ფონდს უკვე გამოცხადებული აქვს და მიმდინარეობს სატენდერო პროცედურა კონკრეტულ კონცეფციასთან დაკავშირებით, თუ როგორი უნდა იყოს იფასებული როგორც გორგასლის გამზირი, ასევე მიმდებარე არსებული მტკვრის მარჯვენა სანაპირო. შესაბამისად დაახლოებით აგვისტოს ბოლოსთვის ველოდებით, რომ ეს კონცეფცია სრულად გვექნება და სწორედ ამის შემდგომ მოხდება პირველ ეტაპზე მიწისქვეშა კომუნიკაციების სამუშაოების დაწყება და სრული რეაბილიტაცია და შემდგომ მიყვება უკვე გვირაბის სამუშაოები და ზემოთ უკვე გვირაბის თავზე, ანუ გადახურულ სქილაზე უკვე მოხდება გამწვანების სამუშაოები. დაახლოებით 9 ჰექტრამდე გამწვანებული სივრცე შეემატება ამ პროექტის დასრულების შემდგომ დედაქალაქს. მე ისევ მინდა რომ გეგმიურ სამუშაოებზე დავასწრო ჭავჭავაძის გამზირზე როგორ მიდის რეაბილიტაციო პროცესი, არის თუ არა დღეს ყველაფერი ისე როგორც გეგმაში ჰქონდათ გათვალისწინებული? და როდის იქნება მეორე ნაწილის გადაკეტვის სამუშაოები, ანუ როდის დასრულდება პირველი ნაწილი და ჭავჭავაძის მეორე ნაწილზე როდის გადაერთვებით? ჭავჭავაძის გამზირზე სამუშაოები მე მინდა გითხრათ რომ რაც გეგმა გრაფიკი იყო იმასთან შედარებით უკვე წინ ვარ, გეგმა გრაფიკს ასწრებენ კომპანიები, ან როგორც იცით ყველა საკომუნიკაციო კომპანია მუშაობს, იქნება კივირდი, ყაზგაზი და ასე შემდეგ. სრულად ხდება მიწისქვეშ არსებული საკომუნიკაციო ქსელის შეცვლა. შესაბამისად ჩვენ დაახლოებით 10 დღის წინ გავხსენით უკვე მეორე ფრონტი, ეს იყო ატენის ქუჩიდან პიქსელის შენობამდე მონაკვეთი, რომელ ეტაპზე დასასრული სამუშაოები და დასასრულს უახლოვდება და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს დაახლოებით 2 კვირის ვადაში კიდევ მომდევნო ახალი მონაკვეთზე სამუშაოების დაწყება, რათა ზაფხულის პერიოდი გამოვიყენოთ მაქსიმალურად, რომ მოხდეს შესაბამისად მაქსიმალური სამუშაოების შესრულება. ბანერები ზაფხულის პერიოდში რა ანუ ტენდერები თქვა რაზეა უკვე ან გამოცხადებული მიმდინარე ან დასრულებული რომ დავანონსოთ, რაც იდეაში ზაფხულის პერიოდში უნდა დაიწყოს ინფრასტრუქტურული სამუშაოები, გარდა მიმდინარესი რა დაიწყება? ჩვენ როგორც იცით და ჩვენ მოსახლეობამ როგორც იცით თითქმის ყველა მთავრობის ხომაზე დედაქალაქის მერი მოსახლეობას აცნობს ხოლმე იმ ახლად დასაწყებ ან დაწყებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ეხლაც რამოდენიმე პროექტი არის მიმდინარე, რომელიც უახლოეს პერიოდში დასრულდება ტენდერები. თქვენ ასევე დეტალურად იცით და ჩვენ მოსახლეობამ თუ დღეის მასშტაბით სამუშაოები მიმდინარეობს ქალაქის მასშტაბით და ახალ პროექტებს რაც შეეხება, ამაზე ამ ეტაპისთვის ჯობია წინასწარ მოვლენებს არ გავასწროთ, დასრულდეს ტენდერები, ყავდეს კონკრეტული გამარჯვებული კომპანიები, იცოდეს კონკრეტული შესრულების ვადები და პროექტის ღირებულება და ამაზე აუცილებლად ოპერატიულად მივაწვდით მოსახლეობას ინფორმაციას. მადლობა მათ შორის აქტიური თანამშრომლობისათვის, იმისათვის რომ ინფორმაცია მივაწოდოთ საქმიანის მაყურებლებისთვისაც. ირაკლი ბენდელიანი თბილისის მერის მოადგილე ერთვებოდა საქმიანი დილის ეთერში. წარმატებები მინდა უსურვო ამ მიმართულებით ეს თბილისის მერის სასახად მნიშვნელოვანი არის რომ ყველა პროექტი გეგმის ფარგლებში მიმდინარეობდეს და ეს იყოს მოსახლეობისთვის რაც შეება ნაკლები დისკომფორტი შექმნილი და რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის განახლების შესაძლებლობა. ჩვენ ახლა განათლების თემაზე უნდა გადავინაცვლოთ სასაუბროდ. 2019 წელს განათლების მინისტრის ინიციატივით სატესტო გამოცდები გაუქმდა. მიზეზად სამინისტრო მრავალი სხვა მიზეზი დაასახელა, მათ შორის იყო არგუმენტიც იმასთან დაკავშირებით, რომ სკოლის გამოსაშვები გამოცდები ახალისებს გამოცდაზე ფოკუსირებულ სისტემას, სადაც მოსწავლეები გამოცდების
ჩაბარებაზე არიან ორიენტირებული და არა განათლების მიღებაზე, სკოლებში არსებულ მდგომარეობაზე და მასწავლებლების მოტივაციაზე. კატო კოპალეიშვილის სტატიას Forbes Women Georgia-ში შეხვდებით. სატელევიზიო მიმოხილვით კი ახლა პირდაპირ ეთერში თათია ჩაფიჩეძე და მარიამ ადამია გვერდებიან. მოგესალმებით. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ დიახ გამოცდების ჩაბარებაზე ფოკუსირების მიუხედავად სტატისტიკა ამბობს, რომ გამოცდებში ჩაჭრილ მოსწავლეთა რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. მაგალითისთვის 2014 წლიდან 2018 წლამდე ეს მაჩვენებელი 14%-დან 24.5%-მდე გაიზარდა. ანუ მოსწავლეების 1/4 საატესტატო გამოცდების მინიმალურ ზღვარსაც კი ვერ ვლახავს, რაც ყველანაირი გაგებით და მათ შორის პოლიტიკურადაც რა თქმა უნდა ძალიან ცუდია. იმის გარკვევა თუ რომელ საგამოცდო სისტემაა უფრო ეფექტური, შორს წაგვიყვანს, რადგანაც განათლების ხარისხი სხვა ბევრ ფაქტორზეც არის დამოკიდებული. ამავდროულად საკამათოა თავად გამოცდის ხარისხიც, მაგრამ მთავარი, რაც დასკვნად შეიძლება აქედან გამოვიტანოთ, არის ის, რომ მოსწავლეების 1/4 იჭრება გამოსაშვებ გამოცდებში და ამ გამოცდების გაუქმება მხოლოდ პრობლემაზე თვალის დახუჭვა და იმ სარკის დამსხვრევაა, რომელიც თავად ამ პრობლემაზე მიანიშნებს. განათლების სისტემაში არსებულ ხარვეზებს არაერთი საერთაშორისო და ადგილობრივი კვლევაც ადასტურებს. მაგალითად ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის მოსწავლეთა შეფასების საერთაშორისო პროგრამა PISA 2015 წელს 15 წლის მოსწავლეების შეაფასა წიგნიერებაში, მათემატიკასა და მეცნიერებაში. საქართველოს 72 ქვეყნიდან 62 ადგილზე აღმოჩნდა. ერთ-ერთ მიზეზად დასახელდა ისიც, რომ მსგავსი საგამოცდო სისტემა რეპეტიტორების სახალისებას უწყობს ხელს, თუმცა პრობლემა გამოცდების არარსებობაში, რა თქმა უნდა, არ არის. მთავარი პრობლემა იმაშია, რომ სკოლა ვერ უზრუნველყოფს შესაბამისი ცოდნის მიღებას. თათია, დამეთანხმები ალბათ, რომ იმისათვის, რომ კონკურენტუნარიან პროფესიონალ კადრებს პედაგოგიური საქმიანობა სურდეს, საჭიროა მისი შრომა დაფასებული იყოს კარგი ანაზღაურებით. როგორც ფაქტ-მეტრით თალის 2013 წლის კვლევაზე დაყრდნობით აღნიშნავს, პროფესიული განვითარების კონტექსტში ქალაქში ყველაზე მნიშვნელოვან ბარიერად მოტივატორების არარსებობას ასახელებს მასწავლებელთა 55%. სოფლად ყველაზე ხშირად მონიშნული პრობლემა კი ფინანსური ბარიერია. ამავდროულად 60 წლისა და უფროსი ასაკის მასწავლებლების წილი, რომლებიც 19%-ით განისაზღვრება კვლევაში მონაწილე ყველა სხვა ქვეყანაზე მაღალია. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ საქართველო გამოირჩევა ახალგაზრდა მასწავლებლების დაბალი პროცენტული წილით. სისტემაში კონკრეტულად 30 წლამდე ასაკის მასწავლებლების წილი მხოლოდ 6%-ია, რაც ორჯერ ნაკლებია თალისის საშუალო მაჩვენებელზე. სტატისტიკა გვეუბნება იმასაც, რომ ახალგაზრდა კონკურენტუნარიან ადამიანებს არ უნდათ ამ სფეროში მოღვაწეობა და არსებული მასწავლებლებიც ვერ პოულობენ მოტივაციას. არსებული კარიერული სქემის მიხედვით მარიამ მასწავლებლების ხელფასი დამოკიდებულია 4 კომპონენტზე: განათლების ხარისხზე, სტაჟზე, საათობრივ დატვირთვასა და სტატუსზე. განათლების სამინისტროს მიერ მოწოდებული 2018-2019 სასწავლო წლის მონაცემებზე დაყრდნობით 57527 მასწავლებლიდან სტატუსის მქონე, ანუ ის, რომელმაც გამოცდა წარმატებით ჩააბარა ან დააგროვა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების კარიერული სქემით გათვალისწინებული შესაბამისი კრედიტების რაოდენობა მხოლოდ 25724-ია, ხოლო პრაქტიკოსი, ანუ სტატუსის არ მქონე პედაგოგების რიცხვი 31793. ქვეყანაში მასწავლებლების საბაზო ხელფასი 405 ლარია სრულ განაკვეთზე მუშაობის შემთხვევაში, პრაქტიკოსისთვის შესაბამისი კვალიფიკაციის დანამატით საშუალო ხელფასი 420 ლარს შეადგენს. სერტიფიცირებული მასწავლებლებიდან, ანუ 25724-დან მხოლოდ 5869 მასწავლებელი მუშაობს სრულ განაკვეთზე და შესაბამისად დანამატს სრულად იღებს 5724 უფროსი მასწავლებელი, 126 წამყვანი მასწავლებელი და 9 მენტორი. გამოდის, რომ 47527 მასწავლებლიდან სისტემა მხოლოდ 5869 მასწავლებლისთვის ახერხებს სრული საათობრივი განაკვეთით უზრუნველყოფას. ამიტომ მხოლოდ ამ რაოდენობის მასწავლებლებს შეუძლია თვეში 800 ან 800 ლარზე მეტი გამოიმუშაოს. ძალიანაც რომ უნდოდეთ მასწავლებლებს სრული დატვირთვით მუშაობა ვერ იმუშავებენ, რადგან მოთხოვნა არ არის. ზოგადად უფრო მეტი მასწავლებელია საქართველოში, ვიდრე ეს სკოლას ესაჭიროება. გამომდინარე აქედან, მაგალითად, როდესაც 5 მასწავლებელი აკეთებს იმ საქმეს, რომელსაც 3 მასწავლებელი ეყოფა და ხელფასიც ნაწილდება პროპორციულად. მაგალითად, სკოლამ რომ 3 მასწავლებელი ამუშაოს სრულ განაკვეთზე და ხელფასი მოუმატოს, ხოლო 2 მასწავლებელი სამსახურიდან გაათავისუფლოს, პოლიტიკურად წამგებიანი სვლა აღმოჩნდება, რადგან სწორედ ეს ხალხი დადის არჩევნებზე და მეტიც ხშირად არაფორმალურ კოორდინატორებს წარმოადგენენ. შესაბამისად, ეს სქემაც პრობლემურია და რეალურად მასწავლებლების დაბალი ანაზღაურების პრობლემას ვერ აკვარებს. რთულია მსგავსი სისტემით მოტივაცია გაზარდო, რომც გახდეს სტატუსის მატარებელი
მასწავლებელი იმთავითვე ვერ ექნება შესაბამისი საათობრივი დატვირთვა და შესაბამისი ანაზღაურება. ამიტომ სერტიფიცირებისაკენ მათ უკვე არაფერი უბიძგებთ. მსგავსი სისტემით არ არსებობს ფინანსური мотиваცია, რა თქმა უნდა, რომ მასწავლებლს ხარისხიანი განათლება მისცეს მასწავლებელმა ხარისხიანი განათლება მისცეს მოსწავლეს. მას ვინც გამოცდეს წარმატებით აბარებს და უფრო მეტ შრომობს კომპეტენციის ასამაღლებლად სახელმწიფო უპირატეს მდგომარეობაში მაინც ვერ აყენებს, ვერც საათობრივ დატვირთვას ვერ უკმაყოფილებს ამავდროულად მასწავლებლებს, რომლებმაც გამოცდა ვერ ჩააბარეს, სახელმწიფო მაინც ასაქმეს. პოლიტიკური მიზეზების გამო შედეგად კი არასამართლიანად და არაეფექტურ და უხარისხო სისტემას ვიღებთ. გასაგებია, რომ მასწავლებელი მხოლოდ ერთი კომპონენტია იმ დაბრკოლებებში, რომლის წინაშეც განათლების სისტემა დგას, იქნება ეს სახელმწიფოს არასწორი და ზედმეტი ჩართულობა, ინფრასტრუქტურული ხარვეზები, კურიკულუმი და უთანხმოება იმაზე, თუ რა უნდა ისწავლებოდეს, უხარისხო გამოცდები და ასე შემდეგ. ცხადია, რომ განათლების სისტემაში უფრო მეტი ფული გვჭირდება, თუმცა მიუხედავად ბოლო წლებში გაზრდილი დაფინანსებისა, მხოლოდ ფული არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ამ დაბრკოლებებს გაუმკლავდეთ. სხვა მნიშვნელოვანი ფაქტორებიცაა გასათვალისწინებელი, მათ შორის სწორი სტრატეგია და პოლიტიკური ნება საჭიროა მეტი, სწორად გამართული და გადანაწილებული ფინანსები. ერთ-ერთი მთავარი დაბრკოლება აქვე თათია, როგორც უკვე აღნიშნეთ, ადმინისტრაციულ რესურსებზე დაყრდნობით პოლიტიკური ნების გათამაშება, რაც პირდაპირ აზიანებს არჩევნების პროცესს. ამ შემთხვევაში მიზანი ხდება არა ხარისხიანი განათლების სისტემის ჩამოყალიბება, არამედ არჩევნების მოგება. საქართველოს ეკონომიკური განვითარებისა და კონკურენტუნარიანი საზოგადოების ჩამოყალიბებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს სფერო გამართული იყოს, ხოლო იმისათვის, რომ პატარა ნაბიჯები მაინც გადავდგათ წინ, საჭიროა мотиваციის გაზრდა, რომ უფრო მეტ ახალგაზრდა პროფესიონალ ადამიანს ჰქონდეს სკოლაში დასაქმების სურვილი. სტატიის მიმოხილვის ბოლოს მინდა აღნიშნო სამინისტროს ბოლო ინიციატივა საპენსიო ასაკის პედაგოგებისთვის ჯილდოს გაცემაზე და ამ გზით მათი სკოლიდან გაყვანის მცდელობაზე, როგორც ცნობილია, ქვეყანას 12000-ზე მეტი პენსიონერი პედაგოგი ყავს და ამ დროისთვის მათმა ნახევარმა ორწლიანი ხელფასის აღების სანაცვლოდ სკოლების დატოვების სურვილი უკვე გამოთქვა. პარალელურად გამოცდებისა და შეფასების ეროვნული ცენტრის მონაცემებით წელს გამოცდებზე უპრეცედენტოდ ბევრი პედაგოგი დარეგისტრირდა მათ კომპეტენციის დადასტურებისთვის სამინისტრო ვადას 2019 წლის ბოლომდე აძლევს. ნახოთ კომპეტენციას დაადასტურებენ ისინი. ფაქტია, რომ სამინისტრომ რეფორმის ფარგლებში, მათ შორის ჩვენი ეთერის მეშვეობითაც, დაადასტურა სკოლებში ახალი კადრების შედინების სურვილიც და პარალელურად ისაუბრეს იმაზეც, რომ შემცირების შემთხვევაში სკოლებში დარჩება ის რაოდენობა, რომლებიც სრულ შტატზე გადაყვანის შემთხვევაში მოთხოვნას დააკმაყოფილებენ. მადლობა თათიას და მარიამ საინტერესო მიმოხილვისთვის. ჩვენ რეკლამაზე უნდა გავიდეთ, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით საინტერესო თემით და სტუმრებით ცხადია დროებით. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis ჩაქვი.
საქმიანთილის ბოლო ბლოკში ტრადიციულად ლიკა ქარდავას დეველოპერული რუბრიკის დრო არის და ტრადიციულად პროფიტი ჯორჯიეჯის დახმარებით ანალიტიკით ვიწყებთ ამ რუბრიკას ლიკა დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პროფიტი ჯორჯიამ სასტუმროების შემდგომ Airbnb-ზე განთავსებული აპარტამენტების საშუალო მინიმალური და მაქსიმალური ფასები მოიკვლია უბნების მიხედვით. Airbnb-ზე განთავსებული აპარტამენტების საშუალო ფასები ორ ადამიანზე გათვლით ივლისის თვეში გაზრდილია ვაკეში, საბურთალოზე, კრწანისა და ორთაჭალაში. საშუალო ფასები შემცირებულია დიღომში, მთაწმინდაზე და კლდანში. ვაკეში საშუალო ფასი გაზრდილია 46-დან 50 ამერიკულ დოლარამდე, საბურთალოზე 41-დან 53 ამერიკულ დოლარამდე, 39 დოლარის შეადგენს საშუალო ფასი ისანი სამგორში, ორთაჭალასა და კრწანიში. დიღომსა და კლდანში საშუალო ფასები მკვეთრად შემცირებულია და მერყეობს 29 ამერიკული დოლარიდან 27 ამერიკულ დოლარამდე. თვეში Airbnb-ზე რეგისტრირებული აპარტამენტების მინიმალური და მაქსიმალური ფასები უბნების ჭრილში შემდეგნაირად ნაწილდება. ვაკის ტერიტორიაზე ერთი ღამის ფასი მეტწილად 18-დან 50 ამერიკულ დოლარამდე მერყეობს, მთაწმინდაზე ქვედაზღვარი უფრო დაბალია და 15 ამერიკული დოლარიდან იწყება, ადის 75 დოლარამდე, საბურთალოზე ფასის მაჩვენებლები 10-დან 50 ამერიკული დოლარის ფარგლებში მერყეობს, ისანი სამგორში 15-დან 55 ამერიკულ დოლარამდეა, მაქსიმალური ფასის მაღალი ნიშნული დაფიქსირდა კრწანიში, სადაც აპარტამენტების ღირებულება თვეში 75 ამერიკულ დოლარს აღწევს, ხოლო მინიმალური 12 ამერიკული დოლარია. ორთაჭალის ფასები 15-დან 35 ამერიკულ დოლარამდეა, დიღომში კი 15-დან 55 დოლარამდე მერყეობს. კლდანში მინიმალური და მაქსიმალური ფასი 10-დან 55 დოლარამდე მერყეობს. მინიმალური და მაქსიმალური ფასი ივლისის თვეში ვარკეთილში 10 ამერიკული დოლარიდან 35 ამერიკულ დოლარამდე არის. პროფიტი ჯორჯია მომავალ თვეშიც დააკვირდება Airbnb-ზე ფასების დინამიკას და აუცილებლად გაგიზიარებთ უახლეს ინფორმაციას. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია ემკვადრატი. ახლა კი დროა წარვადგინო უძრავი ქონების რუბრიკის სტუმარი, შუხმან ჯგუფის დირექტორი და პარტნიორი ნუცა აბრამიშვილი. ნუცა, ძალიან დიდი მადლობა, რომ პირველად ხარ სტუმრად უძრავი ქონების რუბრიკაში. დილამშვიდობისა, დამეთანხმები, რომ საკმაოდ ესეთი მრავალი გამოწვევებით დატვირთული პერიოდია ტურიზმისთვის და უძრავი ქონების სექტორისთვის. შენ რეალურად წარმოადგენ კომპანიას ჯგუფს, რომელმაც ყველა ესე ვთქვათ ქართული ტრადიციული და ეროვნული მიმართულებები გააერთიანა, სინერგიაში მოიყვანა, ეს არის ვთქვათ ღვინის წარმოება, სტუმარმასპინძლობა, ვთქვათ უძრავი ქონება, სპა და ასევე გასტრონომია. ეს ყველაფერი ერთ კონტექსტშია მოქცეული. რა გზა გაიარეთ, როგორ შექმნით ეს ბრენდი და დღევანდელი გამოწვევების ფონზე, ვთქვათ რა სირთულეები გაქვთ და რა ასე ვთქვათ შესაძლებლობებს ხედავთ, რომ ეს ბიზნესი განავითაროთ. დიდი მადლობა, თქვენთან პირველად ვარ ეთერში და ძალიან მახარებს ეს ფაქტი, იმიტომ რომ უნდა წავდგეთ ძალიან საინტერესო სიახლით და ეს ასე ვთქვათ პრივილეგია თქვენს რუბრიკას მიეცა. ესე იგი, მოკლე ექსკურსი რომ გავაკეთოთ, შუხმან ჯგუფი, შუხმან ვაინს ჯორჯია თავდაპირველად ჩვენი კომპანია, რომელიც დაფუძნდა 12 წლის წინ გერმანული ინვესტიციებით, ბატონი შუხმანის სახელს ვატარებთ, ეს ყველამ იცის. შემდგომ იყო რასაკვირველია ღვინის ტურიზმის პირველი ეტაპები, როდესაც განვითარდა კახეთში დაიწყო აი ამ ახალმა სეგმენტმა ტურიზმის განვითარება, ეს იყო ღვინის ტურიზმი. შემდგომ მას დაემატა სტუმართმასპინძლობის მიმართულება, კერძოდ სასტუმრო, რასაკვირველია იმისათვის, რომ იყო ძალიან საინტერესო ატრაქცია, საინტერესო დესტინაცია და ადგილი, რასაკვირველია მეტი სერვისი უნდა შესთავაზოს სტუმარს, როგორც ადგილობრივს, ასევე საერთაშორისო ჩამოსვლელ ჩვენ სტუმრებს. შესაბამისად, აუცილებელი იყო გასტრონომიის დამატება,
საინტერესო მიმართულებით ქართული ავანგარდი, ღვინის სპა, რომელიც ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, სერვისებით არის გაჯერებული. ინოვაციური მიმართულება. ღვინის ირგვლივ არის მნიშვნელოვანი დაწყებული ყურძნის წიწზეთით დასრულებული სხვადასხვა პროდუქტით, რომელიც მხოლოდ ღვინოს აერთიანებს და თქვენ სწორედ ახსენეთ ძალიან ტრადიციულ მიმართულებას. რაც შეეხება და რასაკვირველია ღვინის წარმოება, ეს არის ჩვენი ამოსავალი, ეს არის ჩვენი ძირითადი საბაზისო პროდუქტი და მიმართულება ჩვენს კომპანიაში. ასევე ჩვენ ვართ რასაკვირველია ექსპორტერი კომპანიაც და რა თქმა უნდა აერთიანებს ეს ყველა მიმართულება ტრადიციას. ან 8000 წლიან ტრადიციას, რაც საქართველოში არსებობს. მიცეთ თქვენ ახსენეთ ესეთი საზაფხულო თქვენი ახალი შეთავაზება, ასე ვთქვათ, დამსვენებლებისთვის, ტურისტებისთვის, რაც არის გათვლილი შედარებით მაღალ სეგმენტზე, პრემიალურ სეგმენტზე. რა პროდუქტია ეს და როგორ ესადაგება დღევანდელ გამოწვევებს ეს შეთავაზება? და რაც ყველაზე მთავარი იყო 2000 ამ წლის ფაქტიურად სეზონისთვის ჩვენ წავდით ახალი პროექტით უძრავი ქონებაში უშუალოდ ტურიზმში. გავაშენეთ უნიკალური და ექსკლუზიური ღვინის სოფელი. ეს არის კონცეფცია ლანდშაფტურად რომ გადავხედოთ 70-30-ზე 70% უკავია ყურძნის ვენახებს ანუ ვაზ და 30% ეს არის იქ მდებარე ვილები. ვილები არის აშენებული კლასიკური სტილით, მხოლოდ მე-19 საუკუნის ძალიან საინტერესო და ავთენტური მასალების გამოყენებით. ეს არის რა თქმა უნდა ქართული აგური, ეს არის კრამიტი და ასე შემდეგ. შესაბამისად, რადგან ვილებია, რადგან უფრო ცალკე მდგომი შენობაა და ის ასხვავებს ტურისტს, ასე ვთქვათ, სასტუმროს იგივე სტანდარტული ნომრებისგან, არის უფრო პრემიალური დასვენება. შესაბამისად, ფასთაშორის სხვაობაც გვაქვს და სერვისების მიმართულებით. ძალიან კარგი. რამდენად მაღალია ინტერესი დღევანდელ ეტაპზე ტურისტების მხრიდან, ძირითადად რომელი ქვეყნის ტურისტები ინტერესდებიან თქვენთან დასვენებით? დარწმუნებული ვარ, რომ ეს უნიკალური გამოცდილება, რაც შეიძლება შეიძინონ თქვენს კომპლექსში, ნამდვილად დაუვიწყარი იქნება. თუმცა აი დღევანდელი გამოწვევების ფონზე და ემბარგოების ფონზე რამდენად მაღალია ინტერესი და როგორ ახერხებთ მათ მოზიდვას? ჩვენი ზოგადად ტურისტული ატრაქცია ანუ შუხმანის შატო არის საშუალოზე მაღალ შემოსავლიანი სტუმრებისთვის გათვლილი ღვინო და ეს გასტრონომია, ველნესი, ეს მიმართულებები არის უფრო პრემიალური ხაზი, ესე ვთქვათ. შესაბამისად, ჩვენი სტუმრები ყოველთვის არიან მაღალმხარჯველ უნარიანები, ასე რომ ვთქვათ. ძირითადად ყავს ევროპიდან სტუმრები. სახელი შუხმანი, ხაცა გერმანული ბრენდი, დასავლური მენეჯმენტის სტანდარტები ჩვენ რაც გვაქვს, ყოველთვის პასუხობს მათ მოთხოვნებს. შესაბამისად, მოთხოვნა ევროპიდანაც მაღალი გვაქვს და არა მარტო ამერიკიდან. შესაბამისად, რასაკვირველია პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდანაც, მაგრამ ამ მხრივ ჯერჯერობით ვინარჩუნებთ სტაბილურობას და ჩვენთან მაგალითად ჯავშნებზე გაუქმებას არ ქონია ადგილი ამ ეტაპისთვის. ძალიან კარგი მოვლენებიდან გამომდინარე. ინტერესი იქნება ევროპელი დამსვენებლებისგან. კიდევ ერთი საკითხი, რაც ძალიან ესეთი იქნება ალბათ მაყურებლისთვის საინტერესო, თქვენი ხედვების გაზიარება, როგორ შეიძლება იქცეს, ნუცა საქართველოს ტურიზმის და უძრავი ქონების მიმზიდველ, ასე ვთქვათ, დესტინაციად. თქვენ ახლახანს საერთაშორისო უძრავი ქონების ფედერაციის FIAPC Chapter Georgia's ვიცე-პრეზიდენტი გახდით და იგივე აი ამ ასოციაციის როლი როგორი შეიძლება იყოს და საერთოდ თქვენი ხედვები ამასთან მიმართებაში. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ FIAPC საქართველოს ეს არის ძალიან საინტერესო ახალი შესაძლებლობა პლატფორმა, რომელიც არა მხოლოდ უძრავ ქონებას დეველოპერებს აერთიანებს, არამედ ტურიზმის მიმართულებასაც, რასაკვირველია და ასევე იმას, რომ საქართველოს იქცეს ცენტრად რეგიონალურ ჭრილში, როგორც დასვენების, გართობის, საქმიანი ბიზნესის, სამედიცინო ბიზნესის თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენი როლი ამ შემთხვევაში ასოციაციის ფარგლებში არის ის, რომ წარმოვაჩინოთ საქართველოს ის ძირითადი პოტენციალი, რაც გაგვაჩნია და რისთვისაც ამდენი წელი მუშაობთ და არის ასაკურველია ბიზნესის მხრიდან ძალიან დიდი ჩართულობა, სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა. ეს ერთიანი პროდუქტი, როგორც არის საქართველოს როგორც სტუმართ მასპინძლობის ცენტრი რეგიონში ვიტყოდი და ამას მოწმობს სტატისტიკაც, ამას მოწმობს ინფრასტრუქტურული პროექტები, ამას მოწმობს ძალიან ბევრი დეველოპერული კომპლექსები
ოფისები, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. ამიტომ ჩვენი მიზანია წარმოვაჩინოთ საქართველოს ეს პოზიტიური მხარე და ამით დავიკავოთ სერიოზული პოზიციონირება დავიჭიროთ მსოფლიო რუკაზე და აქვე ვიტყოდი გვერდით ღვინის, გვერდით ტურიზმის, ასევე დეველოპმენტშიც და აი ეს მიმართულებები მნიშვნელოვანია რომ მოვიზიდოთ მეტი და მეტი ტურისტი და გახდეს საქართველოს რეგიონულ ცენტრში მნიშვნელოვანი. ნუ რამდენად არის ინტერესი და ჩართულობა სახელმწიფო ინსტიტუციების მხრიდან იმისთვის რომ საქართველოს კიდევ უფრო მიმზიდველი გახდეს და აი ამ იგივე ვთქვათ ემბარგოების წნეხს გაუძლოს, იგივე უძრავი ქონების მიმართულებით არსებობდეს ერთიანი საინვესტიციო პოლიტიკა. რამდენად არის მზაობა სახელმწიფო ინსტიტუციების მხრიდან, რომ ისინი, ასე ვთქვათ, ერთგვარი ორგანიზატორები იყვნენ აი ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიებების თუ ვთქვათ აქტივობების, რაც ქვეყანას დააპოზიციონირებს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ პროპორციული ქვეყნის განვითარებასთან, პოპულარიზაციასთან, პირდაპირ ინვესტიციების მოზიდვასთან, რომელიც ნიშნავს მეტ ტურიზმს, ტურისტს თუ მეტ, ასე ვთქვათ, დამატებით ღირებულებას საქართველოში. ეს ერთიანად კომპლექსური საკითხია და ვფიქრობ, რომ ასეთი ასოციაცია და ამგვარი ღონისძიებები და აქტივობები ზოგადად კერძო სექტორის და სახელმწიფოს აქტიური თანამონაწილეობით, ჩართულობით ძალიან კარგი შედეგები იქნება მიღწეული და ვფიქრობ, რომ ხელისუფლება ამ შემთხვევაში მზადაა ბიზნეს მოусმინოს და ერთიანად დაძლიოს ის გამოწვევები, რაც დღესდღეობით საქართველოში არსებობს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ხედვების გაზიარებისთვის. დარწმუნებული ვარ, რომ ბიზნესის ხმა იქნება შესმენილი და ტურიზმის და უძრავი ქონების განვითარების კუთხით ძალიან ბევრი საინტერესო სიახლეები გველის წინ. მაყურებელს კი ვემშვიდობები და ტრადიციულად ვუსურვებ ზონივრულ ინვესტიციას უძრავი ქონების სექტორში. მადლობა ლიკა, მადლობა საინტერესო საუბრისათვის. ლიკა ქარდავა პროფერტი ჯორჯიოს მართველი პარტნიორი, ნუცა აბრამიშვილს შუხმა ჯგუფის დირექტორს და პარტნიორს მასპინძლობდა საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ მათთან ერთად გემშვიდობებით. ასეთი იყო დღევანდელი საქმიანი დილის ეთერი. წინ გელოდებათ საქმის კურსის გამოშვებები, რომელსაც ბრეკა ბაციკაძე წარუძღვება და რა თქმა უნდა მუდმივად განახლებადი ამბები ჩვენს ვებგვერდზე BM-წერტილი-G. ხვალ დილით შევხვდებით ზუსტად 8-ზე ტელეპირველს და ბედნიერ დღეს გისურვებთ.